Ასაკუთრებულად ახალმოსულებთან ხო მოგიყევით ერთხელ ასეთ შემთხვევა იყო ახალმოსულებს ჩვეულებრივად რიგში ვაყენებდი ხოლმე და ასე მოსულას ციხეში მისმენდა ვიღაც იყო ერთი ბიჭი სახელიც კი არ ვიცი ვერ გავიკი ერთხელ მოვიდა ორჯერ სამჯერ ნუ ვერ მოვიდა ხა წინა სამშაბათს სამის ნახევარზე მოსულა ხალხი სამის ნახევარზე ჩაეწერენ მერე წილვას დაესწრენ 6 ხო 7-ის ნახევარზე წილვას ვიწყებთ მერე წილვის მერე მოკლეთ ხო და მერე წასულა საზღვარგარეთ ციხეში მე მისმენდა ხოლმე და სპეციალურად მოვიდა წავიდა საზღვარგარეთ სამუშაოდ იქ გარდაიცვალა და აი ესე სიმდისე დამოწვა რა არ შეიძლება ახალმოსულო მოდის იმას უნდა მივანიჭოთ უპირატესობა თქვენ ახლა იმდენი რამე იცით თუ აქაც სხვა სასწავლით რანეი რა არა ისე უნდა სამართლიანობისათვის უნდა ითქვას რომ თქვენ შორის ზოგმა მართლა იცის ზოგმა არ იცის ზოგს ვერაფერი გავაგებინეთ ესეც არის თუ ადამიანმა ადამიანი მიზანმიმართულად არ ეცდება რომ რამე გვაქვს პრობლემა ა თქვიგოს თუ არ ეცდება რომ ბოლომდე გაიაზროს ქრისტიანობა რა არის და თუ გაიყინება ერთ ადგილას თინიკო არის ჩემი გადამჩენელი ესე იგი სამშაბათს რო აღსარებები მაქვს დილიდან ტკბილია ეს რაღაცნაირი არა უჭირს და ესე იგი ყოველი ადამიანი ხო ენერგიას გაცილებს და უხუმრები ხომ სისხლს ცოლვერ მეთქი და ერთი ნიკო მამარაგებს სისხლი ამიდგინოს არა კამპუი მაგ კამფეტებს ავიღებ კამფეტებს მერე ჩემ შვილებს ვაძლევ ხო და თუ არ ვეცდებით რომ რაღაც ჩვენ ყოველას გვაქვს რაღაც გარკვეული სტერიოტიპი შექმნილი სარწმუნოებასთან დაკავშირებით. ეს სტერიოტიპი არის დასანგრევი საერთოდ და ამ სტერიოტიპის შექმნაში დიდი როლი მიგვიძღვის ჩვენ სასულიერო პირებს. ჩვენ შევქმნით ეს სტერიოტიპი თქვენთვის. და თქვენ დაიჯერეთ, რომ ეს ესეა და ცხოვრობთ ესე. ეს თქვენ არ გეხებათ, მე ვამბობ საერთოდ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მრევლს. რომ ქრისტიანობა არის აი ეს. შეიძლება ზოგისთვის ესე მარტივად იყოს ქრისტიანობა, იმიტომ რომ იმის იქით გახედვა არ უნდოდეს, მაგრამ იკათილები ხომ ქრისტიანობა. ხო, მაგრამ თუ ადამიანს შეუძლია რომ დაიტიოს ქრისტიანობა როგორც ასეთი სრულად, უკვე დანაშაულია რომ ჩვენი მხრიდანაც რომ არ მივაწოდოთ და იმის მხრიდანაც რომ მან არ მიიღოს, ან უფრო სწორად არ ეცადოს. და შედეგად ვღებულობთ სარწმუნოებრივ სუროგაც შეიძლება ასე ითქვას. რომელსაც არ შეუძლია ექსტრემალურ სიტუაციაში ნუგეში ქცეს სრულად. ახლა ნუგეში მაგალითად როცა განსაცდელია ადამიანს, ნუგეში მაგალითად შეიძლება მოქცეს ყველაფერმა. მე ვიცი ხალხი ზოგი სასმელისგან იღებს ნუგეშს, ხო? ზოგი ნარკოტიკისგან, ზოგი უბრალოდ თამბაქოს მოწევისგან, ზოგი ჭორაობისგან, ზოგი ამ ქვეყნებრივ რაღაც საქმეებში ჩაბმისგან. მაგრამ ეს ხო არ არის. ეს არის თავის მოტყუილება. თავის მოტყუილება და ნამდვილ ნუგეში რომ მიიღო, მაშინ ნამდვილ ქრისტიანობას უნდა ეზიარო. თუ თქვენ დააკვირდებით აი წეღანი თქვა რომ ვერ აღნახულობთო და ჩემ ნახოს რა უნდა ჩართავთ თეოდორე ჯიზ და იქავარსო. ანუ მე მისკვა მინდა რომ ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად. იქ ხა მე იქ ჩემსას არაფერს ვამბობ. როცა ვსაუბრობთ იმაზე რომ აქცენტები უნდა შეიცვალოს ჩვენ სულიერ ცხოვრებაში და გარეგნული წესჩვეულებების აღსრულებიდან გადავინაცვლოთ ჭეშმარიტ სულიერ ცხოვრებაში, რომელსაც ღმერთთან ცოცხალი ურთიერთობის მცდელობა ქვია ჩვენ მხრიდან, ეს ვექტორი თუ არ შევცვალეთ და თუ ეს მთავარი არ დავინახეთ, რასაც ვთქვათ ჩვენ ვცდილობთ რომ გაჩვენოთ, მაშინ აი აქ ადამიანი ტყუილად დადის. იმიტომ რომ
მთელი თლიანად ჩვენი სტაზარი მობილიზებულია იმ მიმართულებით, რომ როგორმე ჩვენც და თქვენც, ანუ ერთად სასლიერო პირებმაც და თქვენც ერთად დავინახოთ, სად უნდა გაკეთდეს აქცენტი სულიერ ცხოვრებაში, გარეგანზე თუ შინაგანზე. Და თუ შინაგანზე, მაშინ ეს როგორ გავაკეთოთ? Იმიტომ რომ თუ მარტო დავთანხმდებით რომ შინაგანზე, ეს საკმარისი არ არის. Როგორ გავაკეთოთ ეს? Რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ შინაგანი სულიერი ცხოვრება დაიწყოს? Ახლა მე რომ უკვირდები, ხო, ბოლო პერიოდის თქვა, ყველა შეხვედრა, ყველა ქადაგება, ყველა სალექციო შეხვედრა, სატელევიზიო, ამაზე არის აქცენტირებული. Ეხლაც მაგალითად, ეხლა კვირაც რომ მოდის, მარიამ ეგვიპტელის ხსენებაა, ხო, თუ არ ვცდები, ამ კვირას. Ამ კვირასაც ამაზე იქნება და ალბათ სულ ამაზე იქნება და საერთოდ სულ ამაზე იქნება, იმიტომ რომ სხვანაირი ქრისტიანობა არ არსებობს. Da, tu ადამიანს ეს ცხოვრება ვარდის ფერებში ეჩვენება, ესე ეძლევა გარკვეული პერიოდი. Ის გარეგან სულიერ ცხოვრებასაც, ну, მაგასთანაც იღებს გზნობებს, რელიგიურ გზნობებს, იკმაყოფილებს და, ну, კარგად გზნობს თავს მეტნაკლებად. ზოგი მაგალითად ხიკლის ჭამით აგზნობს კარგად თავს მაგალითად. Ზოგი სასმელით, ზოგი ტელესერიალების ყურებით კარგად გზნობს თავს. ზოგი კიდე რელიგიური ცხოვრებით კარგად გზნობს თავს. არსობრივად არაფერი არ იცვლება და უნდა შეიცვალოს. Მაგრამ როგორც კი სერიოზული განსასწრებელი მოდის და ისეთი ტკივილი როგორც მაგალითად თქვენა გაქვთ უმრავლესობას, ხო? აი მაშინ როცა უკვე საკუთარი ტყავიც კი გეწვის, ისეთი მძიმეა განსასწრებელი, მე აღმოაჩენ რომ აღარ ყოფნის ეს რაღაც გარეგნული თავის მოტყულება აღარ გინდა, შენ ცოცხალი კავშირი გინდა. რეალურად, იმიტომ რომ ის ტკივილი არის რეალური და ღმერთი შენთვის არარეალურია. ღმერთი შენთვის აი აქ უკეთეს შემთხვევაში აქ რჩება რწმენა, რომელიც საოცრად მოგვეცსა და გვაქვს წმენა, რომელიც გვეუბნება ღმერთი არის, მაგრამ კი მეუბნება რომ ღმერთი არის, მაგრამ მე მასთან ღმერთთან კავშირი არ მაქვს. Და ადამიანი აი ამ ტრაგიკული მდგომარეობიდან ვერ გამოდის. Ну ვერ გამოდის და ვერ გამოდის, რატო უნდა გამოვიდეს ადამიანი იყვის ტკივა ადამიანს და ასეთი განსაცდელი ტკივილი აქვს და რატო უნდა გამოვიდეს? Ხო, მაგრამ სიცოცხლე მარადეული. Ай წარმოვიდგინეთ ადამიანმა მოკლა მეორე ადამიანი. Ან აბორტი გაიკეთა, ან დასრული ადამიანი მოკლა. Ай ჯვარცმული ავასაკი, ხო, რამდენი კაცი ყავდა მოკლა. ღმერთი პატიებს თუ ნანობს და ღმერთი აცხონებს. რას ნიშნავს ღმერთი პატიებს მკვლელს? Ან ის ვიც აბორტი გაისულ ერთი, ай ღმერთი პატიებს მკვლელს, ხა ღმერთი მე რომ მოვატყილა ვიღაც, ხო? Ან რაღაცა ვაწყენინე, ან გავქურდე, ну, რა ვიცი, რაღაც გავაკეთე ისეთი, ხო? Ან მე საკუთარ თავს ვავნე, გარყვნილების ცოდვა ჩავიდინე, ხო, რომელიც უკვე უშოროდ ჩემი თავის მიმართ არ მიმართული. ღმერთი პატიებს, გასაგებია, შევინანე და აღარ ჩავიდნენ და აღარ გავაკეთებ და ასე შემდეგ და ვაწყენინე და ბოდიშს მოუხდი და გამოვასწორებ. იმიტომ რომ მე რო შევინანე და ღმერთის პატიებს და თან საქმესაც ვასწორებ. და კაცი რომ მოუკალი, როგორ გამოვასწორო? Раз не стал спатьев. Там мока, ეხა, ხო არსებობს კვლელობაც არის, არის შემთხვევები, რომ აი აწამებენ ადამიანებს და ნუ აი საშნელ უსამართლობას ჩადიან. ქრისტიანობა არ გვეუბნება, რომ მაგათ არ ეპატიება. ქრისტიანობა გვეუბნება, რომ ყველას ეპატიება, ვინ შეინანებს, ყველას. მით უმეტეს ჩვენ გვითქვია, რომ ჯვარცმული ავაზაკი, იუდეველი ავაზაკები ითვლებოდნენ ძალიან სასტიკ ავაზაკებად. სასტიკები, მათის კვლელობა ჩვეულებრი, ანუ ბევრი საშნელებები ქონა ჩადენილი. Უფალეუნობა დღეს ჩემთან იქნება სამოთხეში, ხო, რა გაი, ეს რამდენი ადამიანი გაუბედურებული, დასახიჩრებული და მარტო ადამიანი ხო მარტო არ არის, იმას დედა ყავს, мама ყავს, ისა ყავს, ცოლი ყავს, ქმარი ყავს, შვილები ყავს, ესე იგი, რამდენი ადამიანი გაუბედურდება, უბედურდება ერთი ადამიანის ესეთი ტრაგიკული, ხა რამდენი შემთხვევაა, ხო, საქართველოში მომანის მოკლე, დედაშვილი მოკლეს, აგერ 1000 უბედურება ხდება. Ხო, რა გარგია, ხო, აპატია, კი აპატია, მაგრამ ის ხალხი როგორ? ერთადერთი გამართლება. ღმერთს რო ღმერთი რო გავამართლოთ. რა კარგია პატია, მაგრამ მე გამაუბედურა და ეხლა ის კარგია. ერთადერთი ის რის გამოც შეიძლება ღმერთი გავამართლოთ ამ უსამართლო პატიებაში არის ის რომ ადამიანს ვერ მოკლავ. ნუ გეშინია იმის ვისაც შენი ხორცის მოკდინება შეუძლება ქრისტიანობს. ერთადერთი ეგ არის. ანუ მე კი მოვკალი მაგას, სინამდვილეში ვერ მოვკალი. Ну ცოტა ადრე წავიდა.
Trozi adresavi, dar mara vera. Imitoro is upaltanari, da, șeleba uprocarcatacari, vedriaki, imitoro am gansastel, madam, kevil, madam, am joarma, nu ți-am mai obri, ais hom, azala de batrucavi, da, m-aș gurguri da. Anu, Adamiani rom, ucdave bași, arșel de odes, ca ugebarik ne varas nișnaus, epatios, Adamian, sau m-aș muc. Te daru aborții keteps, rasnișnaus, rasnișnaus, patieba. Rugoruna epatios dedas tu is shvili ese igi kho adamen uqdavia is bavshits uqdavia amito ama zalyan didi mishnoloba aks chvens rtsmenas teoriulat ekhla es chon qolas gjera teoriulat magra praktikulat da miladaket isabi madgls ro მე მინდა წამდეს სინამდვილეში რეალურად. მე მინდა განვიცადო ჩემი სარწმუნოება. მე მინდა შევიგრძნო ჩემი სარწმუნოება. მე მინდა ღმერთს ხელი მოვკიდო. მასთან ვისაუბრო ნამდვილად, არა წარმოსახვით. აი ეს არის. ესე იგი da, mere ai ha, kidav ambo, ha, me cin tulis ganolobashi pikrob kholme, tvkat, rogor bogatsodot, esa tu is tema, da? Ekhlat amaze mekneba aktsenti ra, gareganze da shinaganze. Da sakharebas ai am kutkhit tu tsaikitkha, mteli sakhareba ebrzvis garegan khristianobas. Mteli sakhareba ebrzvis amas. Titon sakhareba da 60 kol, mteli akhali akhmis tekstebi. Da, titon Criste e putut să amas. Mizan mi-martulă că așa, mai îndemn Shabbat scornă. Sunt coșile băs cuatru zgân scornă, scătso. Shabbat ce dizda scornă. Da, xasus sau so. Cații care dai bada Shabbat istoriș aramat Shabbati cații sătuiș. Da, Pavle mătus coli amas de mine zâliam beursau brops. Da, xasus sau simas rob. Gareganis Julia ne gareganis ase bisasruleba. Da, rătsamena, aia m-a zis, gela pare gebit cu iras. Rătsamena, schoada schoara, Cristian Lucmena zeu sau, schoada schoara gata. Ce o ragat se sepsu asrul, psante li dau ante, axare bai sati formit cu iragat sa nu, care gmlit se sebi, ce asrul, loțobi asete, asetui se cauic ithe. Esari care ganit se sebi. Da, Pavle Moțcul i-a bopsit, esari se sebi, dar rătsamena. Rătsamena schoara mia, tocmai rătsamena ragaria, rătsamena arisis, cum ce-am hte bihmertis șvili. Șvili ხდები და ქრისტეს ძმა და ხდები და ეს არის არ ცარიელი სიტყვები არა ესეთი მოწოდება ანუ კიდევ უარეს შემთხვევაში ლოზუნგი არამედ სინამდვილე და რეალობა რეალობა რომელსაც ჩვენ განიცდი ქრისტიანობაში არაფერი არ არის უბრალოდ მოწოდება უბრალოდ ლოზუნგი და ქრისტიანობა არ არის ზნეობრივი ზნეობრივი რაღაცა მორალური კოდექსი ასე და ამგვარად უნდა იცხოვრო. ეს არის ცოცხალი კავშირი ღმერთთან. Აი როგორც კი და რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ღმერთი ხომ არადიული არსებაა. Თან ნახე, არადიული არსება ხო? კაია, არადიული თავისთვის არის, მაგრამ მე ადამიანი ვარ და მე სიკვდილს ვატარებ. Სიკვდილს ვატარებ ჩემში. Ხორჩი ვატარებ სიკვდილს, ეს საჩანს. Სულ ავად ხვდები, სულ ავანტყოფობა ხო თამდევია. Სულ ადამიანი სულ არცეთი ჯამთელია და ბავშვობიდან რომ იბადება ადამიანი, წამზომია ჩართული, უახლოვდება სიკვდილს და პლუს სულ ავანტყოფობს. Ეს ავანტყოფობა არის ნიშანი, რომ ხორჩი ადამიანი ატარებს სიკვდილს. Ამიტომ მე ვატარებ ამ სიკვდილს და კი ღმერთი მარადიული, მე ღმერთია და აი მე ადამიანი ვარ. Ხო და აი ეს დილემა გადაწყდა ესე. Კი შენ ადამიანი ხარ, ატარებს სიკვდილს, ამიტომ მე მოვედი ადამიანად. Შენს გვერდზე ვიცხოვრე. Შენნაირად ვიცხოვრე. Შენი ტკივილებით ვიცხოვრე. Შენი უსამართლობით, რაც შენ მოაწყე ამ ქვეყანაში, იმ უსამართლობით ვიცხოვრე, იმიტომ რომ ეს უსამართლობა, ის უსამართლობა ჩემ ტყავზეც განვიცადე და მოვკვდი კიდევაც როგორც შენ კვდები. Მაგრამ მერე მოხდა ჩემი აღდგობა. Და გეუბნები, რომ შენ ჩემ გზას გაივლი. Და მე აღდგარი მაცხოვარი გაძლევ ჩემ სიზდახოც. Მე შემოვდივარ შენში, რომ შენ ეს აღდგომა საკუთარ ტყავზე განიცადო, საკუთარი ხორცით განიცადო. Და თუ ამას გააკეთებ, მაშინ შენთვის მარადიული სიცოცხლე აბსტრაქცია კი აღარ იქნება, რომელიც ღმერთს აქვს, ნუ აქვს, იმიტომ რომ ღმერთია კი ბატონო.
ეგრე ხორი იტყვის ადამიანზე რომ ნუ ადამიანი აზროვნებს ლაპარაკობს მე ვერასოდეს ვერ ვიაზროვნებ ვერ ვილაპარაკებ გოჭი იტყვის რატო იმიტომ რომ ის ადამიანია და მე ხორი ვარ და მორჩა ესე იტყვის ადამიანი რომ ერთი ადამიანი ადამიანი ვარ და დამთავრდა არ დამთავრდა იმიტომ რომ გახდა ადამიანი და მოკვდა და მე აღსდგა და მითხრა რომ შენ ჩემ გზას გაივლი და სადაც მე ვარ არათუ იქ იქნები არა მინდა რომ იქი ამიტომ ძალიან ხშირად ჩვენს რეალობაში, სარწმუნოებრივ რეალობაში, კდრეთით აღდგომის თემა არ არის ჩვენს მეტყველებაში და ჩვენს აზროვნებაში. არადა ქრისტიან მამებთან საოცარ გამონათქმებს ვნახავთ, აი მაგალითად, ვინც ლაპარაკობს ხოლოდ სულიერ სიცოცხლეზე აღდგომის გარეშე, ის ქრისტიანი არ არის. კდრეთით აღდგომის თემა არის ერთ-ერთი უპირველესი თემა ქრისტიანობაში. ჩვენ ხორციელად შევალთ მარადისობაში. პავლე მოციქული ამას გახსოვთ, როგორ ამბობს, რომ ის წავიდნენ დიდებაში არ შესულან, იმიტომ რომ უკეთეს დიდებას ელოდებს, უკეთესი დიდება იქნება ყველანი ერთად ხორჩი მყოფნი ღმერთ. ეს რას ნიშნავს არავინ არ იცის. არავინ არ იცის, იმიტომ რომ ის ხორცი, რომელიც მე მაქვს, არ ვარგა მარადიული ცხოვრებისათვის. მაგრამ ქრისტეს თითქოს იგივე ხორცი აქვს უფალ ხეუნება მოციქულებს. აი ნახეთ, შემახეთ, მე ვარ. სულს ხორცი და ძვალი არ აქვს და მე მაქვს, შეხედეთ, ხელი მომკიდეთ. მე ვარ, მაგრამ ამავე დროს სახარებაში ვაჩანს, რომ ყოველთვის ამგარი მაცხოვრის ხორცი ისეთი არ არის, როგორც იყო. სხვანაირია. ნუ სულიერია, პავლე მოციქულიც ესე გამარტავს, ეს ხორცი სულიერი გახდა. ოღონდ ეს რას ნიშნავს? არ ვიცით. ჩვენ და შევეგუოთ იმას, რომ არის რაღაცები, რაც არ ვიცით, მაგრამ ეს არის. თუ ჩვენ ვართ ქრისტიანები, ამ სწავლებას ვიღებთ. თუ ჩვენ ქრისტიანები, თუ ამ სწავლებას არ ვიღებთ, ქრისტიანები არ ვართ. ანუ ადამიანმა უნდა მარადისობაში იცოცხლოს სულითა და ხორცით. სულს რაღა დანიშნულება აქვს ამ შემთხვევაში? აი სიკვდილთან და კონკრეტით აღდგომასთან დაკავშირებით. სულის სიკვდილიც არსებობს ამაში ასაკ. გახსოვთ უფალი რო ამბობს. წავალო, წამოდიო, გამომყევიო და წავალ და მამაჩემს დავგძალაო. და რა შეუნება? აცადე მკვდრებმა დამარხონ თავიანთი მკვდრები. ხო გაუგებარია იმ მართო მე თვლი რომ სიკვდილი მარტო ხორცის არის, მაშინ გაუგებარია რა ზელაპარაკობს. მაგრამ ქრისტიანობა ამითაც მეუნება და კიდევ მრავალი ადგილით რომ სიკვდილი მარტო ხორცის ხო მარტო ხორცი არ კვდება, არამედ სულიც შეიძლება მოკვდეს. და იმ მკვდრები, რომლებიც მარხავენ მკვდრებს, ეს ნიშნავს, რომ ეს მკვდრები არიან თავად ხორცი ცოცხალი, მაგრამ სულით მკვდრები. თუ ხორცის სიკვდილი ჩვენ ცოცხლებში ვლინდება ავადმყოფობებში, სულის სიკვდილი ვლინდება ჩვენს სულიერ ავადმყოფობებში. მაშინ, როდესაც ჩვენზე ბატონობს ვნებები, ანუ ის თვისებები, ის ხო, ის თვისებები ყველაზე კარგი სიტყვა ალბათ ეს არის ამ შემთხვევაში, რომელიც მე არ მაძლევს საშუალებას დავინახო მზე, ცოცხალი მზე, ანუ ქრისტე. და ჩვენ ამ ვნებებსაც სულ ხედავთ. სულის სიკვდილი, რომელიც ნიშნავს ჩვენში ვნებების არსებობას, ეს ანუ უღმერთობას, იმიტომ რომ ღმერთი მხოლოდ იმ სულში შედის, რომელიც წმინდა, ნეტარი ყვენ წმინდანი გულით არამედ თუ მადღერ ღმერთი იხილონ. ეს ნიშნავს, რომ ეს სული იმყოფება ჯოჯოხეთში. ანუ როცა ამბობს საოცარ სიტყვებს და სიტყვები გამოცხადე, ქრისტემ მოთხრა უშუალოდ, ქრისტე ეუბნება სილო ნათონელს. ამყოფე სილო ნათონელი ხშირად გითხავს, ეს ყველა აი სილო ნათონელი. ეს მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში გარდაიცვალა. აი მისი მოწაფე. მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში გარდაიცვალა. და აი ამის მოწაფე ცოცხალია მიტროპოლიტი ეროთოს ლახოსი. წაიკითხეთ მისი წიგნები. ისულგმულად აი ამ ადამიანებით. ნუ ამითაც რა თქონა ამ შემთხვევაში მათ შევლაპარაკო. და მას გამოცხადებაში მიეცა, ქრისტემ მოთხრა, შენი თავი ჯოჯოხეთში ამყოფე და იმედი არ დაკარგო. ეს არ არის მეტაფორა. თუ შენ არ დაინახე შენ სულში ჯოჯოხეთი, მაშინ შენ ქრისტიანულ ცხოვრება არ დაგიწყია. მართლა უნდა დაინახო ჯოჯოხეთი. და რა არის ჯოჯოხეთი?
სული სიკვდილი, სული ნუ დაინახო, სულით კვდარი ხარ. სრული სიბნელეა, სრული მარტოობაა, სრული ქაოსია. კატასტროფა ხდება. Აბსოლუტური მარტოობაა, შიგნით. Და ბატონო თუ რამე ცოცხლობს და ფუთფუთებს, არის უნებები. Anu rar, არის neba, neba mai întâi mai scurtele, acum dacă sunt lobaki arare. Neba aris, nebis meris, tu iseba, romelic, romelic, șenic horebis, iseti interesit, ups, șenic horebis, iseti mișoloba, acrom, gmerzec indgas. Ai esaris, neba, nebis meris, el va isaci mi-i ceama, eu cos neba, tu, saci mi-i zgama, șen arts, mertigin arts, mara priagargina. Hvela perișele, va isaci mi-i zgama. Dar ugorski, șen amas da inaha, esari geocheti. Ჯოჯოხეთი სწორედ ეგა, სრული მარტოობა, სრული ქაოსი, სრული სიბნელე, სასოწარკვეთილება. Და აი მას როგორც კი დაინახა, იმედი არ დაკარგო გეუბნება. Ესე იგი რას ნიშნავს? Იქიდან რომ შემოში დაიძახე უფალო შემიწყალე, უფალი გისმეს, უფალი ისმეს. Ეს კვდარი სული გვეძლევა ყველას. Ეს არის ადამის მემკვიდრეობა. Ადამს უთხრა, მოკვდები, როგორც კი ამას შეჭა. Adam și titolul ce întâlnește, eu vreau să ai de ta vașli stuenie, ies. Titolul vașli, hezer, eu vreau să-l atau bopti, eu cu un curca și să-i dăna să-i schiamă sulia. Titolul ce întâlnește, Adam și vihavit. Adam i-a mocoda sulit. Ce înseamnă că oamenii mocodi ta Adam și. Dar ce înseamnă că are suli mocodi, mi-am cu dreobit. Ese igi, esic tu ili, am sic tu ili, ce nu va tarept. Hoelani. Magram Adam i-a moicoana, ahdgom ischaci esia. Ჩვენ სამოგვიყვანს, ოღონ ჩვენ უნდა ადამიანებით შევინანოთ და დაუძახოთ უფალს, შეგვიწყალე უფალ. Და როგორც კი ადამიანი აი თავის სული სიკვდილს დაინახავს და მეორე მიზან მიმართულად აი ამას გაურბის, ადამიანი გაურბის არ უნდა ეს სიკვდილი. Ოღონ გაურბის სწორად ქრისტეს ძიებას იწყებს. Აი მეორე, მხოლოდ მეორე, როგორც მამები ამბობენ, იწყება ჩვენი მიზან სწრაფვა, ჩვენი გამიზნული გამიზნული ნაბიჯების გადადგმა ცოცხალი ღმერთთან ერთობისაკენ. Ეს ქაოტური რელიგიურობა იწყებს მოწესრიგებას. Ჩვენ ყველანი ქაოტურად ცხოვრობთ. აი ესე ვარ და ხოლოდ უფლის წყალობა, რომ თავისი მადლით ეხება ხანდახან ჩვენ გულს, ან ისე, ან ასე, ხან სიზმარში, ხან ცხადში, ხან ზიარებისას, ხალოცვაში და ხანდახან რა გზნობ, რომ აი მიტოვებული არახარ, ხან ცხოვრებაში რეალურად დაინახავ მის მზრუნველობას, აი ესე მძიმე განსასწელს გადაგატა ანინებს ეს ღმერთი გვეხმარება მაგრამ ჩვენი მხრიდან ნაბიჯს ვერ ვდგავთ იმიტომ რომ საიწავით არ ვიცით ხა ესე დაბნეულები დავდივართ ეს ხდება მანამ სანამ არ დაინახავ შენს პირველ ათვლის წერტილს საიდან უნდა გადადგა ეს ნაბიჯი და შენ ნაბიჯი უნდა გადადგა იმ ჯოჯოხეთიდან რომელიც იმყოფე როგორც კი ამას დაინახავ და დაიწყებ უფალო შემიწყალე უკვე არის ნაბიჯი სწორად მიზან მიმართ როგორც კი აი ამ ქაოტური მდგომარეობიდან დაინახავ მიზანს და წახვალ, აი მე რეიწება ნამდვილი ქრისტიანობა. მე რეიწება საოცრება, იმიტომ რომ ერთია როცა შენ სტიქიურად დაბოდიალო ფასა და უფალი ხანდახან ეხება შენს გულს. მეორე როცა მიზან მიმართულად უძღები შვილივით გონს მოეგე და წახვედი მისკენ. აი როგორც კი წახვედი მისკენ, უკვე мама მორბის გულში გიკრავს და შეგიყვანს იმ პირველ პატივში აღადგენს, როგორც წერია უძღები შვილის იგავში. Როგორც კი ნამდვილი ქრისტიანობა დაიწყება, მერე უკვე ჩემში რეალ მარადისობის განცდა რეალურია, როგორც საკუთარი, ისე ყველა ადამიანისა. ყველა ადამიანის მარადისობის განცდა რეალური ხდება. Და იმდანად კავდება შენი ცხოვრება, ამით, იმიტომ რომ აღმოაჩენ, რომ დრო გაქვს ძალიან ცოტა, იმისათვის, რომ ეს რწმენა უკვე გაშიშვლებული, განცხადებული რწმენა. Უკვე რომ გზა მოცემული გაქვს, არა მარტო რწმენა გაქვს, არამედ გზაც კი მოცემული გაქვს, ხო? ამ გზას რო შეუდგე და ამ გზაზე რო უფალს შეუდგე, ან უფალს გაყვე, აღმოჩნდა რომ დრო ცოტა გაქვს. იმიტომ რომ ეს როგორ გითხრათ, ადვილი არ არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მტერი ყავს, მტერი გიჩნდება უკვე ამ. აი ნამდვილ მტრობას მე იგზნობ ეშმაკისას, დაცემული ბუნებისას და ამას ოფლის სულ ნამდვილ მტრობას მე დაინახა. მაგრამ აი ეს შეკუმშული დრო დიდი ხანი ვერ ვცოცხლობთ ჩვენ და აი ეს მიზანი უკვე მთელ შენ რესურს ხთავს ამაში. Და მთელი შენი ტკივილი ამ ქვეყნიური რაც გაქვს, მით უმეტეს ის ტკივილი რომელიც თქვენ გაქვთ, ამ ტკივილის ჩადებას იწყებ ამაში უკვე.
ეს უკვე ამ დროს ეს ტკივილი ხო ჯვარია, ეს ხო ჯვარია, როგორი ჯვარია, ხო ისეთი ჯვარი, რომელიც აი შეუძლებელი ადამიანმა ატაროს, მართლა ღმერთი თუ არ ეხმარება. ასე ეს ჯვარი რო ატარა, რომელიც თქვენ გაქვთ, ან უსინდისო უნდა იყო, ან გონება შეზღუდული, ან გეხმარებოდეს ვინმა და ვინა გეხმარება ღმერთის გარდა ამ ჯვარის დარებაში. Და როცა ღმერთი გეხმარება და მით უმეტეს ღვთის გზაზე მიდიხარ უკვე, ხო? უკვე ის კი არა რომ აღარ გტკივა, მაგრამ ეს ტკივილი ქრისტესთან ერთად არის უკვე. და ეს ტკივილიც უკვე ღვთის ძიების საქმეში ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს უკვე. და გეხმარება მადლის მოხვეჭაში, მადლის მოპოვებაში და მარადისობის და ცოცხალი ღმერთის მეტად განცდაში. ეს არის ჩვენი ცხოვრება. დანარჩენი ადამიანის ცხოვრება რა არის? ადამიანის ცხოვრება ამის გარეშე, აი კითხვა რომ დავსვა. რა არის ადამიანის ცხოვრება ამის გარეშე? ცხოვრობს ცხოველის ცხოვრებით რა. ადამიანი, რომელსაც სულიერი ცხოვრება არ აქვს, არ განსხვავდება პრინციპში პირუტყვისაგან. ჩვეულებრივი პირუტყვია რა. ჭამსვავს რა. რა. არაფერი აღარ განსხვავდება. და შედეგიც, ეს ნაკობეს საბოლოოდ შედეგიც ესეთია, ხო? მაგრამ როგორც კი ადამიანის სულიერად ცოცხლდება, უკვე მისი ცხოვრება სხვანაირი ხდება. აი ესე, ამიტომ მე კიდევ ერთხელ ჩემ თავს შევაგონებ და რა ვიცი, დავიწყოთ ნამდვილი სულიერი ცხოვრება. უარი თქვა თავი სტერეოტიპზე რომ ქრისტიანობა არის, აი რაღაც წესები უნდა შეასრულო და ხარ ქრისტიანი. არა ხარ ქრისტიანი. უნდა გახდე ღმერთის შვილი. ღმერთის შვილი არა როგორც ქმნილება, ეგრე ხვლიკის ღმერთის შვილი. არამედ შვილი ისე როგორც პავლე ამბობს, ქრისტეს თანამემკვიდრე, ქრისტეს ძმა ანდა. როგორია ქრისტეს? აი ეს რას ნიშნავს? პირდაპირ გაგებით ამას ნიშნავს. გარეგნულად მორალურ ასპექტში რას ნიშნავს? მორალურ გიხედავს ურწმუნო, რომელიც სავარაუდოდ ღმერთის მაძიებელი და იტყვის: ვიმე ნახე, აი ქრისტე რომ მართლა არსებობდეს, ურწმუნო ამბობს, აი ეგეთი იქნებოდა ეს რო არის. აი რო წარმო აი ეგეთი იქნებოდა. იმიტომ რომ ქრისტეს დახარ. და ზუსტად ისე ცხოვრობ, როგორც ქრისტე ცხოვრობს. ეს მორალურ ასპექტში და სულიერში გაქვს მასთან ურთიერთობა. მუდმივი და ეს ურთიერთობა როგორია? ეს დალაგებული არ არის, იმიტომ რომ დაცემულ ბუნებაზე ეშმაკს ხოვერ გააქრო. მუდმივ ძიებაში ხარ სულ და ხდება პერიოდული შეხვედრები. მაგრამ კიდევ ვამბობ, ამას ჭირდება აი მის დანახვა, რაც სილვანათულას ქრისტემ უთხრა. წარმოგიდგენია, ქრისტემ რო გითხრათ, ის რაც მას უთხრა, რომ შენი თავი ჯოჯოხეთში ამყოფე და იმედი არ დაკარგო. მაგრამ მას რო უთხრა, აბსოლუტურ ნდობას იმსახურებს. მე ყველას გირჩევთ. ოღონ არსებობს ქართული თარგმანი და სამწუხაროდ როგორც ყველა სხვა თარგმანები არის კატასტროფული, აი ეხლაც იონე ქროპირი დაიბოა. კატასტროფული თარგმანი. მე მეკად არავის არ გირჩევთ მის საკითხოს. შეურაცხყოფელია. ეს არის შეურაცხყოფა იონე ქროპირის. ეს არის შეურაცხყოფა იონე ქროპირის, ეს არის შეურაცხყოფა იმენის, საიდანაც ნათარგმნია. რუსულად არის, რუსულიდან არის ნათარგმნი თუ ბერძნულიდან არ ვიცი, მაგრამ არის იმენის შეურაცხყოფა, ეს არის ქართული ენის შეურაცხყოფა, ეს არის ქრისტიანობის შეურაცხყოფა. ასევე სილვანათონელის, როგორც თარგმნეს ქართველებმა, ეს არის შეურაცხყოფა სილვანათონელისაც, რუსულისაც, რომელ ენაზეც ისწერდა და ესე იგი ქართული ენისაც. ამიტომ ვინც რუსული იცით, წაიკითხეთ რუსულ ენაზე და ნახავთ აბსოლუტურ სანდო, აბსოლუტურად სანდოა ეს ადამიანი. არქიმანდრიტის სახა ეს არის. დიახ. მინდა და თუ არის ქართულად ხო ეგ? არა, ქართულად არაფერი არა. რაღაც შეიძლება ნაწყვეტები იყოს. არის. და ჩვენ საიზე თითოთავს ვარ. კი, მაგრამ სწორედ ხომ სპეციალისტი. ხო და აი ეკითხეთ. ეხლა ჩვენ თარგმნით ეფრემ არიზონელის იოსებ ბისიხასტის სულიერი შვილი, მისი წიგნი ჩემი ცხოვრება იოსებ ბისიხასთან, ჩვენ ხო კურთხევა ავიღეთ მისგან, ის ცოცხალია, ღმერთმა დიდხანს გვიცოცხლოს და ესე იგი მისი წიგნი ეს ჩემი ცხოვრება იოსებ ბისიხასთან, სხვათაშორისა როცა ჩვენ საუბრობთ აი ამ კონკრეტულ გზაზე, აი აქ გამოსახული ყველა ადამიანი, ყველა
ყველა არის სამაგალითო თითოეული ჩვენ თაგა ამას გირჩევთ. ეს არის საოცრება. წაიკითხეთ მისი ყველაფერი აბსოლუტურად. Sofron Saharovis, Sulierishvilia, Samozda, Misi Chamokona Gvinoda, Sakartveloshi, Snobili misioneria, Isihazmis misioneria, Sheleba se uțodot, nu ai Keniosia, s-a dat mie. Da, da, mi-aș fi zărat, საქმერაში აიცი რომ მანდ არის ჩემი აზრით მანდ ლოგიკური მხარე ესეთ ჩვენ ლოგიკურად გვინდა რაღაცები გავიკოთ ხო ეკლესია არიხსენებს მოუნათლავს იმიტომ რომ ის ნომინალურად ეკლესიის წევრი არ არის მაგრამ როცა ჩვენ გვაქვს უფლება ადამიანებს პიროვნულ ლოცვაში მათი მოხსენების ეს მაინც მარი მოხსენება ირიბად თითქოს. ანუ თქვათ ის დედა თავისშვილს ხო იხსენიებს? თვითონ თუ არის ეკლესიის წევრი, ფაქტობრივად მაინც ეკლესია იხსენიებს, იმიტომ რომ თქვენ რა ეკლესია არ ახართ? რა თქმა უნდა, ეს წავიდა უნდა წვეტილი რომ არის ცენტრი მისი შვილი ამიერიდან ჩვენ შვილები კითხულობდნენ ინგლისის და იყო აქტიური წევრი გამოიდან ჩვენი შვილების კი გასაგებია მაგრამ გარემო მხარზე თუ არის მუშაობა თუ არა ხაში რატო აკეთებ გამარაგა ჩამოვიდნენ ჩვენ სამთა ეს იჭდა ესე და მიშურს აკეთებდა ამ გარეგნულად მოხსენიებას პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს ეს არის პირველი რიგში უფრო მეტად ფსიქოლოგიური ნუგეში. ამავე დროს ეს არის სხვა ამრეულის წევრების ჩართულობა, რომ აი თქვათ ვიხსენებ თქვათ ვამბობთ ხო სახელს, თქვათ გიორგი ვამბობთ სახელს, ხო? წესით იდეა ესეთია, რომ აი სხვა რო ისმენს, აი ამ სახელს, ყველა სახელზე, მოსმენის სახელზე მთელი მრევლი გულსაყოფალო შეიწყა. ანუ თანამონაწილე ხდება ანუ ეს მეორე მიზეზი უფრო მნიშვნელოვანია. ანუ მთავარი არის კვეთა, რომელშიც ჩვენ ვიხსენებთ ის თქვენ არ გესმით, მაგრამ მოხსენებაში მნიშვნელოვანი არის სწორედ უფრო მეტად ის, რომ თითოეულ სახელთან დაკავშირებით ყველა ადამიანი წესით გულით აყოლებს, ხო, რომ უფალო შეიწყალი უფრო, ანუ მრავალი ადამიანი ხდება მოცველი. ეკლესიის წევრობა ნიშნავს რომ ადამიანი არის ერთობაში ქრისტეს სისხლთან და ხორცთან. პირველ რიგში ნათლობით და მერე ზიარებით და როცა ეს არ არის ეკლესიის ადამიანურმა ნაწილმა არ იცის ამ ადამიანის მდგომარეობა ნომინალურად. ახლა მაგალითად შეიძლება შემოვიდეს თქვათ რომელიღაცა თქვათ სხვა რელიგიის წარმომადგენელი თქვა ხო და თქვა მუსულმანი შემოვიდეს, ან იუდეველი შემოვიდეს, ან თქვა ცეცხლთაყვანი სებელი შემოვიდეს, ვიღაც შემოვიდეს და თქვა ასე რომ ჩემი შვილი მოიხსენებ. ხო ვერ მოიხსენებ, იმიტომ რომ ქრისტეს სხეულის ნაწილი არ არის. აი როგორ უნდა მოიხსენო? გასმით, აი ეს ისეთი რაღაცაა, რომ ეკლესიას თავის საზღურები აქვს. ამ საზღურებს ქრისტე ერთ ადამიანად მოვიდა. სულიწმინდა გარდამოვიდა 12 მოციქულზე. მათი საშუალებით ხდებოდა ხელდასკმით გადაცემა და ეს კონკრეტული საზღვრები არ ირღვეოდა ეკლესიის. ნებისმიერი ადამიანი ქრისტეს სხეულის ნაწილი ვერ ხდება, თუ მან არ გადაწყვიტა რომ გახდეს და არ შეუერთდა ეკლესიას. ეკლესია ვერ იხსენებს. უბრალოდ აქ ლაპარაკი იმაზეა, როცა ბავშვია განსაკუთრებულად ამ ბავშვის პასუხისგებლობა, ანუ ეს შობლის ბრალია თუ არ მონათლე. ხო და ის მშობა ამ შობელს ცხონება უნდა და შვილი თვითონ რო არ მონათლა მისი ბრალი იყო და ამიტომ მოუნათლავ ადამიანზე თუ ადამიანი ქრისტიანია თავის ახლობელზე რომელიც არის მოუნათლავი მან მასზე თვითონ ლოცულობს და ღვთის მოწყალებას მიანდობს
Upalo, iqav nebasheni, upalo she egesmis, chven khandakhan gvinda ro nebismier, sad maradiuli sitsotskhle, samqaros migmiari qopa adamianis aris saidumloeba. Ese qolaperi gaxsnili ro iqos, mashin rtsmenats, rtsmena ra ari. Me khala amashe rtsmena ar uchideba ro vashlis tsvenia. Tursa tinikosas ras gaigeb. Rtsmena uchideba, guli portokhalis da vashlis naertia. Хода, ესე იგი, რწმენა გჭირდება მაშინ, როდესაც მე არ ვიცი რა ხდება. ეს არ არის ფაქტი ჩემთვის, ისეთი ხელშესახები. Და მთელი ჩემი რელიგიური ცხოვრება მიმართული აქ იქნება, რომ ეს ფაქტად გადავაქციო. ჩვენ გვინდა რომ გადავაქციოთ ფაქტად ჩვენი რწმენა, ხელმოსაკით ფაქტად, ჩვენ აქეთკენ ვისწრაფით. Ხო, უგონ ეს გზა, სხვანაირი გზა, აი მაგალითად რო შეეხო როგორ თომა მოციქული შეეხო, ეს საკმარისი არ არის, იმიტომ უფალო ნეტარია, ვისაც არ უხილავ და წმენე, იმიტომ რომ აი რო გამოგეცხადოს და ნახო, ეს ფაქტი იქნება შენთვის, ობიექტურად არსებული უკვე შენთვის რეალური ფაქტი, მაგრამ ამან შეიძლება შენ არც კი შეგცვალოს, მაშინ ღმერთი ყოველას გამოეცხადებოდა. Არ შეგცვლის რო გამოგეცხადოს, იმიტომ რომ თითოეულ ჩვენთანაც სწორედ იმ საზომით მიცემია გარეგანი სასწაული, რა საზომითაც ჩვენ დაგვიტევია, იმიტომ რომ მე მინახავს ადამიანები, აი და მინახავს ადამიანები, იუდას მაგალითი კლასიკურია, რატო იუდას შეიცვალა. ადამიანი ესე არ იცვლება, მაგრამ როდესაც არ გიხილავს, იმიტომ რატომ ამბობს უფალო, ვისაც არ უხილავს, არ უხილავ მე და წმენე, ის არის ნეტარი, ეს რას ნიშნავს? Ეს არის სხვა გზა ღმერთთან შეხვედრისა. Არა ის რომ ხელი მოკიდო, არამედ მას პიროვნულად შეხვდე. Ოღონ იმისათვის რომ მას პიროვნულად შეხვდე, შეუნდა გაიარო ურთულესი გზა. Რა გზაა ეს? ჯოჯოხეთიდან, რაც ადამიანის მდგომარეობით მოგვეცა, ქრისტეს მსგავსებამდე. Ანუ შენ თუ არ სიონი რელიგიური ცხოვრების ناقოფი თუ არ არის ის რომ ქრისტეს გავხარ, ქრისტეს გავხარ. ქრისტეს ვერ შეხვდები, ამაშია საქმე. ამიტომ ჩვენი რწმენა ქრისტიანული ჭეშმარიტი რწმენა, რომელიც ღვთის აი ამ სიღრმისეულ ურთიერთობაში და ამ სიღრმისეულ ძიებაში მდგომარეობს, არის ნაყოფად იღებს იმას, რომ შენ მსგავსები ქრისტეს. ამიტომ არის ეს მნიშვნელოვანი. აი ეს არის, ანუ არა ნომინალურად ხარ ქრისტეს სხეულის წევრი, არამედ მართლა ქრისტეს მსგავსი ხარ. Და მე პავლე მოციქულით იტყვი, რომ მე კი აღარა ვარ ცოცხალი, არამედ ჩემში ცოცხლობს ქრისტე და მე პავლე მოციქულთან გვეუბნება, ვისაც სული ქრისტესი არ აქვს, იგი არ არის მისი. ამიტომ მოუნათლავთან დაკავშირებით, ახლა რა შეეხება დედას, რომელმაც ეს ვერ აუხსენით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რომ აგვეხსნა, ეს უნდა გაეგო, რომ მოუნათლავი რომ არის ადამიანი, ხო, შენ მაგრამ ის ღმერთიშვილია, შენი ღმერთიშვილიც არის. მისი მოუნათლავობა თუ შენი ბრალია, მაშინ ყველაფერი უნდა გააკეთო იმისათვის, რომ ეს ბრალეულობა მოხსნა. ანუ ადამიანი არის მოუნათლავი, იმიტომ რომ შენ უღმერთო იყავი და უღმერთობაში გაზარდა შენი შვილი. როგორ გამოვასწორო? გარდაცვლის ვერ გააცოცხლებ, მაგრამ ის მიზეზი, რამაც ეს უბედურება წარმოშვა, უღმერთო შვილი, ეს მიზეზი გააქრე. ანუ შენ გახდი ქრისტეს შვილი. ეს ჩვეულებრივი ურწმუნობა ხო არ მინდა და არ მინდა. გეგონება ეკლესიის ბრალია, ამ ეკლესიის ბრალია არაფერს შუაში არ არის ეკლესია ამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში შენი ცხოვრების ناقოფია ეს და შეცვალე შენი ცხოვრება. თუ შენ მართლაც წამს ღმერთი, შენ გაიცანი ღმერთი, შენ გახდი მისი შვილი. და მე როგორც უკვე შვილს კადნიერება მოგეცემა და ევედრე, უფალო მე ჩემი შვილიც მაჩუქე რა. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, აი ესე დანახო ამ საქმის. როგორც აი მაგ შემთხვევაში დედის ცოდვის ناقოფი არის, ჩვენი ცოდვების შედეგი არის. მაგალითად, ჩემი უფროსი შვილი დღეს ეკლესიურად არ ცხოვრობს. ეკლესიაში გავზარდა, მაგრამ არ ცხოვრობს. უმცროსი შვილი ცხოვრობს, უფროსი არ ცხოვრობს. ეხლა ცოტა გული გაუთბა რაღაცა და იმედი მომეცა. ვისი ბრალია? მე ხოლოს ჩემთანს დავაბრალებ ამას. ვერ მივაწოდე ისე როგორც უნდა მიმეწოდებინა, რაღაც დავაკელი, რაღაც არასწორად დავანახე. მე გეტყვით, ერთ-ერთი მთავარი მიზეზი რის გამოც მე
Atunci când adamez tău își spală nebag, ce mișuile sinam duile și cuțe mișuile ada, nu mi-aram a kisrul izala uple, ba masă își tău își spală iar seba. Mașină este ce egre tu gavac zilem, iudarob, iudat dar ce Cristes brali copila. Anu cola feri așeile ba iucos șoblis brali. Magram eu ores bchriv, me iuda iudas Cristes mara feri da acolo. Da, ne-a dat Eli. Da, ertetim tavari mi-a dat Eli. Iar și s-a rămetit un armes moda creștinul băsora. Mă, când au creștinii, magram, ahmerti și mă vidă, ce-mi scoare bașii, didit chivile bismere. Mă, didit chivile bi, mă orde boda, periodul, da, hovelit chivile, aga sa hals masa ulida. Magram, mă, i se gauhti, mugdeli, da, ce-mi globis pirul în nații, i se gauhti, iar rome creștinul băgi de armes moda. Ra, om, ძალიან მარტივი მიზეზია, რა. Არ გარც გამეგო ეს რა არის საერთოდ. Გესმით? ხო, ხო, აბა მაგას ვიძახი. ჩემი რწმენა სტიქიური იყო. იმიტომ რომ გესმის როგორ არის? ჩვენ მოციქულები თუ არ მივიდოდნენ და არ იქადაგებდნენ, საიდან გაიგებდნენ რწმენა? გაგონებიდან არის. გაგონება თქმიდან არის და თქმელი არ იყო და გამგონიც არ იყო და შესაბამის შედეგი არ იყო. Ჩვენ მოწყვეტილი ვართ იმ 2000 სლოვან სკოლას. Და აი რაღაცნაირად მე გავიდა დრო, წიგნები გამოვიდა, რაღაცა უფალი ხო გეხმარება ცალკე, რაღაცა გავედით, ნახეთ, აღმოვა, ეს ქრისტიანობა საერთოდ სხვა. Ჩვენ ვიყავით მართლმადიდებლები, მართლმადიდებლო ეკლესიის წიაღში, ნომინალური მართლმადიდებლები, კათოლიკური, მუსულმანური და იუდეური სულით. Აი სულის კვეთები. Da, aia am sulis covetebas. Arșeulia, Adamian, Cristian, Gahados. Cristian, Adamian, Cristian, oba, Dana, Gero Gahado, una Dana, hoda, meri arcevani misia, tu veri Dana, he, ho, arcevani arax. Nu, Gero, pe rog, șentau sunt da, bravo. Dar să vedem ce oni vreau, le arăt, cum am. Mama, aia e că, scelia, visat, mugicolot, ăsta sunt ramas. Magram, este absolut vihat moțodobuli, dar vihat zare, visat zare moțoda o calma. Contextul, amoglegili, arșeile, bă, mi-a țărili, aris, hutis sitwa, da, da, mi-a nuri, sitwa, veritevs, veritevs, hutis gamotschadeba. Amitom, italianul, baș, unaikna, Criste tuitona, tuiton Criste romovita da, e saubreba, ho, e saubarit, sakmani siarar, imtor adamianis ena, adamianis intelecti, da adamianuri urtiertobis is forme birat arcebobs, ai, როგორ გითხრათ, სუსტი კომპიუტერი რო აიღო და უზარმაზარი ინფორმაცია, რომლის გადამუშავება ამ კომპიუტერს არ შეუძლია. Ну, არ შეუძლია. Უნარი არ აქვს. Ამიტომ ვერიტებს და როგორ დაიტია, იქიდანაც ჩანს, უფალი ამბობს, რომ მე რაც გამცნეთ, რომ მოვა სხვა ნუგეშინის ცემელი, ანუ სულიწმინდაზე საუბრობს, ის ამ ყველაფერს გასწავლით და ის 2000 წლის განმავლობაში გვასწავლის, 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 დღემდე გვასწავლის. Amitom dgas zoge ro uarqobs. Tsveli mamebi, kho, magra akhali mamas ekhad idi mishloba ar aslaparago. Aslaparago gzeldeba stavleba sulitsmindes mer autsilebelia. Amitom ver itebs. Amitom tsalke amo fragmentulat amogeba ar sheileba. Amitom ro igive tsminda tselshi tseria samagierot, rom qoveli adamianis gultam dgavar. Gakhsot qoveli adamianis gultam dgavar. Egebis ვიღაცა მისმინოს. Ესე იგი, რას ნიშნავს? Ეს ნიშნავს, რომ მოწოდებული, მოწოდება, მოწოდებისთვის ყველას მოუწოდებს უფალი, მაგრამ ეგების, აი, ვინც ეგების მოისმინა, ესე იგი, აღმოჩნდა მოწოდებული. Და მე რე მოწოდებულებს შორის შეული კიდე ცოტა. Იმიტომ რომ მოვიდა, მაგრამ ვერ მიიღო. Მოვიდა, მაგრამ ვერ დაიტია. Აღარ მოინდომა. იუდას მოწოდებული, მაგრამ ვერ დაიტია. Ai zdreba, neba și rarat să spună ele, să spună ele, tu ți-a odrat, tu ce în cine avea nu spună ele, ai neba rarat, să adăm ele, da, tu ți-a neba. Titcos, ai unde să tu ce în cine tot te da, da, tu ar dai, va, trebuie să, titcos, tu ți-a neba, ai pot ara, mi se neba, ai dau joc ce în bioti, torni, e ca ea, dau joc în zeni, dide, vine, da, e zi, e clar, neba, ce în cine neba, ar copii, vei, su, ar copii, nu, es, moi, arții, arții, mi-s, Am întrebat-o, nu e dacă și era de la Marat,
თავისუფლება სხვა გვაძლევა, მაგრამ ეძლევა კიდე ესეთი რაღაცა, რომელიც ჩვენზე დამოკიდებული არ არის. ის თქვა თუ სად დაიბადე, როგორ დაიბადე, რა ცხოვრ, გარკვეული რაღაცები რაც ჩვენ. ამიტომ ესე იგი ადამიანის ერთ-ერთი აუცილებელი ადამიანურად, როგორც ღვთის ხატი და მსგავსი არსების აუცილებელი პირობა, რომ ადამიანმა იარსებოს, ეს არ მორჩილება. Შეუძლებელია სხვანაირად. Იმიტომ რომ როგორ გითხრათ, მორჩილების გარეშე ადამიანის თავისუფლება ღმერთში ვერ რეალიზდება. Უყურე, ადამიანს ეძლევა საღვთოთვისება. Ანუ მას პიროვნულ არჩევანში არავინ არ ზღუდავს. Ესე იგი ეს თავისუფლება მსგავსია, ამსგავსებს მას ღმერთს. Da, შემოქმედებითობაც ისეთი აქვს საოცარი, ამიტომ არის ადამიანს საოცრებს აკეთებს, ხო? Ადამიანს ეს მიეცა, მაგრამ ადამიანი ამავე დროს არ არის ღმერთი და კიდევ კარგი, იმიტომ რომ მაგალითად აღმოსავლურ რელიგიებში ხედავენ ბრძენი ხალხია, ხო, რელიგიას ქმნიან. Გამოცხადებით არა აქვთ, ქმნიან რელიგიას, მაგრამ ხედავენ ადამიანის სიდიადეს. Ადამიანის სიდიადე ესეთი დიდია, რომ ისინი ამბობენ, რომ შეუძლებელია ადამიანი ცხოველი იყოს, ეგ სწორია, მაგრამ ესე იგი ადამიანი ღმერთის ნაწილია. Და ღმერთის ნაწილი ნიშნავს იმას, რომ მათი წარმოდგენით არის ნირვანა, სადაც ადამიანი ქრება, როგორც მარილის კაცი შევა ზღვაში, ეს იგავური სახე აქვს. მარილის კაცი ეუნება ზღვას, რომ შენ და მე ერთი ვართ. Და რომ შედის მარილის კაცი ზღვაში, ხო, დნება ამ ზღვაში და ხდება ზღვა და ქრება, დამთავრდა. Და ეს ატო დაემართათ, იმიტომ რომ ადამიანი ცხოველი არ არის, ესე იგი ღმერთია, ესე იგი ღვთაებაა, მაგრამ იქ ღვთაებას კიდე ცალკე პრობლემა იქ უპიროვნო სუბსტანცია და ამიტომ პიროვნება ადამიანის რუდიმენტია შეიძლება რა, რაღაც ესეთი, რომელიც ამასობაში ყველაფერი გაქრება. ქრისტიანობა და ბერძნული მითოლოგია, რომელიც ერთ ღმერთს ვერ ხედავს ერთის ხრივ, მაგრამ მეორეს ხრივ ადამიანის ინდივიდუალურობას ძალიან ებღაუჭება. მაგრამ ამიტომ ბერძნული მითოლოგიაში ტრაგედია ვლინდება იმაში, რომ ჩადიან ქვესკნელში, სადაც აჩთილების სამეფოა და ანუ ვერ გამოდიან ამ ჩიხიდან. Და ქრისტიანობამ თქვა, რომ ღმერთი ადამიანი დიახაც არ არის ცხოველი, ღმერთი შექმნილია, მაგრამ ღმერთი რადგან პიროვნება, ამიტომ ადამიანსაც ქმნის პიროვნულ არსებად. ეს იმას ნიშნავს, რომ ის არ არის ღმერთი, მაგრამ ღმერთის მსგავსი შეიძლება გახდეს და მარადილად იარსებოს ღმერთთან. ანუ ბუნებით საღვთო ენერგიით გაერთიანდნენ, მაგრამ პიროვნული უნიკალურობიდან გამომდინარე შეინარჩუნოს მარადიული პიროვნული უნიკალურობა, მოდი ასე ვთქვა. ამიტომ და მაგრამ იმისათვის, რომ ადამიანი ღმერთს დაემსგავსოს, უნდა გავდეს ყველაზე მთავარი თავისუფლებით. და მიეც ადამიანს ეს თავისუფლება, მაგრამ თავისუფლება ნიშნავს ბორკილებს არ ნიშნავს. ბორკილები ის არ იქნებოდა, რომ რაც აღმოსავლურ რელიგიებში, ეს არის ბორკილი, რომ შეერწყმა და დამთავრდა და მე შემიძლია უარი ვთქვა. მე უარს ვამბობ მაგალითად, ან თანხმობას ვიტყვი. Და რომ თუ მე შემიძლია, რადგან მე შემიძლია უარი ვთქვა, ხო? უკვე აქედან გამომდინარე, მე გარკვეულად უნდა მომეცეს ჩემი თავისუფლების რეალიზების გზა. რომ რაღაცაზე უნდა ვთქვა, ხო, და რაღაცაზე არა. რაღაცაზე ხო, რაღაცაზე არა. მე თუ თქვი ღმერთზე ხო, მაშინ რაღაცაზე უნდა ვთქვა არა. Და ეს თავისუფლება რომ რეალიზდეს, ამ ჩემ პიროვნება უნდა თავისუფლებაში გაიწვნას, ივარჯიშოს. Და რაღაცაში, ანუ ღმერთის, როგორ გითხრა, ღმერთს რაღაცაში უნდა დაუჯეროს და ძალიან ხშირად ეს მტკივნეულია. ახლა აქ მოდის ეს კიდე კითხვა, რომ რატომ არის ეს მტკივნეული, ადვილად იყოს. ადვილად იყოს. Ну, а კიდე ძალიან ბევრი თემა წარმოიშობა, რომ და ჩვენ მე მოვინდომებთ ბოლომდე მიყვებით და ბოლომდე მოვინდომებთ იმ მუსამართლობის განმარტებას, რომელიც ამ სამყაროში არსებობს. Და აი, უკვე ჩიხში შევდივართ.
Da, ყველაზე სერიოზული გამოცდა ჩვენი რწმენისა, სწორედ ეს უსამართლობა. ყველაზე სერიოზული გამოცდა. Იმიტომ რომ ისეთ ჭიხში შევდივართ, რომ უკვე იმის ეკით აღარ არის. Da, გამოსავალი აქედან რა არის? Ну, ან უარი თქვა რწმენაზე, მაგრამ ეს რა შეღავაც მომცემს, ან მართლა გავარღვი ამ სამყაროს საზღვრები, სადაც ეს უსამართლობა ხდება და გავიხედო იქით, სადაც უსამართლობა არ უნდა იყოს წესით. Ფოტოშორის მაპატია და სოფრონ სახაროვის ციგნებში მე არ რომელ თქო რა თარგმნით იმ ციგშია თუ არა არ ვიცი. Მას ბევრი ციგნი აქვს დაწერილი. Ხო, მაგრამ ეს ხარ ამის თქმამი და უბრალოდ ბევრი ციგნი აქვს დაწერილი და შეიძლება ყველა ციგში ეხებოდეს, მაგრამ ერთად ციგში ძალიან ეხება სოფლიოში არსებულ უსამართლობის განცდას. Da, man tavis chorebashi or oms moestro, pirvel da meore msoplioms, pirvel msopliomsats moestro da meore msopliomsats moestro da ais katastrofa rats khdeboda am omshi da is nu sashnelebebi mis tvalcin trialdeboda da uamrav gau milionobit ak kholaparaki milionobit gaubedurebul adamians ro khedavda da ro esmoda da ragatsa da talian pakisisulis katsia da itanjeba sashinla jojoxetchi imqopeboda amas veritevda verapet. O, o საშინელებები ხდებოდა, ხო, საშინელებები. Და საკონცენტრაციო კადრების ხო გინახიათ საკონცენტრაციო ბანაკებს ეს გაუბედურებული ეს ადამიანი და საშინელებაა ესა და აი ამ და ეს მისი რწმენის გამოცდაა. Და ღმერთისგან პასუხს ითხოვდა. Და ვერ პოულობდა ამ პასუხს. Არ არსებობს ამაზე პასუხი და აი ამ ბრძოლაში როგორ ყალიბდება სოფრონ სახაროვი ეს ადამიანი როგორც ღმერთის მხილველი, მაგმერთი იხილა. Ის ღვთაებრივ ნათელს ხედავს. Ის მე-20 საუკუნის გრიგოლ პალამას უწოდებენ მას ათონისთაზე. Ანუ ღვთაებრივ ნათელს ხედავს. Აი როგორ მიაღწია, როგორ რა გამოცდები გაიარა მის მას არწმუნოება. ვალენტინს საწესია. Რა თქმა უნდა არა. Იმიტომ რომ საწესი ნიშნავს ბატონო? დიესული ვალენტინ. Აი აქ არის ერთი უცნაური რაღაცა, რომ სული ჭეშმარიტად მხოლოდ ისა, აი სრული მარადისობა რასაც ქვია, მხოლოდ ღმერთია. Იმიტომ რომ აი იმ აბსოლუტური მარადიულობა არის მხოლოდ ღმერთისთვისება. Იმიტომ რომ საწყისი რას ნიშნავს? საწყისი ნიშნავს რაღაცა დროში დაიწყო. Და ღმერთთან დრო არ არის, იმიტომ დრო როგორც მატერიის ერთ-ერთი და სამყაროს ერთ-ერთი არსებობის ერთ-ერთი ფორმა, სამყარო არსებობს რამდენიმე განზომილებაში. Ეს არის დრო, ეს არის სივრცე, ეს არის ენერგია. ენერგია, სივრცე და დრო, ენერგიაში შედის მასაც. Მასა იგივე ენერგია, ოღონ აი ამ ფორმით მოცემული, არსებობს ენერგიის მაგალითად გრავიტაცია, რომ გვიზიდავს, ესეც ენერგია. Მასაც ენერგია და სინათლე არის უცნაური, სინათლე ენერგია არის. Принцип სინათლეს ენერგია, რომელიც ორივეს მასასაც შეიცავს და უბრალოდ ენერგიასაც. Ეს არის ესე იგი ერთი ფორმა, მეორე სივრცე. სივრცე ეს არის ენერგიის, ენერგეტიკული კუნძულების შორის არსებული მანძილი. Ეს არის სივრცე და დრო. მაგრამ ეს ყველაფერი ღმერთმა შექმნა, ამიტომ ღმერთი არც ერთი არც ღმერთში დრო თქვა, აი ამ დროს ღმერთი როგორ იყო, ან რაღაც ეს იგივეა რო თქვა ღმერთი რამდენი კილო იგივეა ზუსტად. Ან რა ენერგიის მატა გესმის, აი მატერიული თვალსა, ან რა ზომის არის, ხო? ხო სისულელი ასევია, როცა ღმერთს ლაპარაკობ, დრო ღმერთს საუბრობ დროითი კატეგორიებში. ადამიანი და ანგელოზი აქედან გამომდინარე არ არის ამგაგებით მარადიული. მაგრამ არსებობს ღვთის ნებელობა და ღვთის ნებელობა ქრისტიანული სწავლებით ესეთია. Და ღმერთის ნება უსასრულოა, იმიტომ რომ ღმერთის ნება თავად ღმერთი უსასრულოა. ღმერთის ნებელობა ესეთია, რომ მას შექმნა ადამიანი, რომლის არსებობაც გარანტირებულია უკუნითი უკუნისამდე. ბატონო? ღვთის ნება და მან დაშვებაზე პირონული არჩევანი. Იმიტომ რომ ძალიან ხშირა ნება პირდაპირ გაგებით ნება. ეს არის ადამიანის ბუნების თვისება, რომელიც არის აქტიური,
activuri, dar romelis samțuharot, holtis, sakutari tabis realizebas, ahtens, ceni, ca emsahureba, ceni gznobebs. Da, esaris nebelobada. Pironul iarcevani, Adam i-a sakit da pironul iarcevani. Gmerți pironul iarcevani arabs, dar ato. Pero gmerți zbune barit, smeinda. Da, gmertan, gmerți arcevani, arcevani rasnișa, se ciro, ai, esaris șavida, esaris tetri, ho. Eschiari și-au ide este tetri, amagram. Ce mi pironului arcevanit, me cocmanul, pe stu es. Dacă mergi în escocmani ara, mergi în sutetri, ale dam tau, dam tau, mas pironului arcevanit arcevanit deba. Ai mai gălte, te da ce deba tu ara pironului arcevanit, cum des și ulis mimat. Uhoardes tu aru poartes. Ce deba te da se pironului arcevanit arcevanit deba. Am sakit și, nu normalul de das, ehla, maniac sau am normalul de das, pironului arcevanit. Im sakit și roșuli, uhoardes tu aru poartes. Izrunul tu are, izrunul arci deba, mas arcevani a care aus. Nu doar mas tele arcebit, deci mi-a zis, schvasa că meși, schvasem trăvași, a dat-mi se arcevani ci deba, mi-a zis, pironul neba, ce nimi martulia, sam suhara tu ke ture bisaken, a nu ke teșem trăvași, vari reps, a ketiki. Hmert se arcevani a raus, mi-a zis, arci deba, hmert is buneba, absolut si ke teșia. Da mi-a zis, aruceu să se egi, ochmani da brzolaro, aba estu is. Hohtebit. Da. Ai văzut să spună să-și vedeți să-ți Ert adamians, șeucuarda, meori adamian, mașla șeucuarda. Rău, da, mi-s-o echame, imas șeucuarda, is. Te merom kitho. Rato șeucuarda, amas, e dumerom, îți kitho imas. Rato șeucuarda, amas, is. Rato. Arvici. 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 Magat ești ce întrebarea să ai tu asupra lui, eșari rătul, rodesăciun, ai tu dansme, meu, cine să o pune zgâbună, mi-a rătul tot să vară, cei roz, omul este de gaz, de necrizias, mergeți tot mi-am să am eu un tip de bicepte, magra, ai fost mult pe secrezie, magra, omul este ma, este ce nu este de viață, este ma, chiar nasul este rătul, este ideologitor, chiar în sesiile de cod. Amitom, magi aravin aritsis, magram. Ertira. Ara, maradisobara, rat ukore rogor ari, ara magashi ai zustat. Ai nana vrați tkva ehla, nana vrați tkva. Ეს არის ყოველასწორი პასუხი რომ იმიტომ რომ არადისობა არსებობს ეს ყველაფერი რომ მე თავში ვსკითხარით რომ ერთი ადამიანი მეორე შოკლავს რატო როგორ შეიძლება ღმერთმა აპატიოს ყურას იმიტომ რომ არადისობა არსებობს და ჩვენ აქ ცხოვრობთ ნაპერწკლის გაელვებაში და ჩვენი სამშობლო აქ არ არის ეს არის გადმოსახლების კატორღა არის აქა და ადამიანი ზოგი ადრე გადის ამ კატორღიდან ზოგი გვიანი ოღონ ეს რომ თეორიად რჩება
ეს მე არ მაკმაყოფილებს, მაგრამ როგორც კი მარადისობას მივიახლები და რეალურად განვიცდი ამ მარადისობას და სწორედ ეს არის გზა მართლმადიდებლობისა, ამ მარადისობის რეალური განცდის, ანუ ცოცხალი ღმერთის განცდის რეალურად, ეს არის მართლმადიდებლობა, რომელიც ამ ჩვენ სარწმუნოებას უნიკალურს ხდის. ეს არც კათოლიციზმს აქვს, არც პროტესტანტიზმს, არც ისლამს, არც იუდაიზმს, მხოლოდ მართლმადიდებლობას აქვს, რომელიც პრაქტიკაში ვლინდება სწორედ გონიერ ლოცვაში, ისიხასტურ ლოცვაში, როცა ადამიანი მიზან მიმართულად მოძრაობს და ხვდება ცოცხალ ღმერთს. უკვე მერე ეს პასუხი რაც ნანამ თქვა, ეს პასუხი არის სწორი პასუხი და დამაკმაყოფილებელი პასუხი. იმიტომ რომ მარადისობა ჩვენთვის თეორია აღარ არის, ეს რეალობად იქცევა. Ეკლესიაში შეიყვანს დედა როზა და ეხლა ეს რიქშია. Საქმე იმაშია, რომ თქვენ ახლა ნანას თყილაეცით, იმიტომ რომ საქმე იმაშია, რომ მე წეღან თავიდან ასე დავიწყე, რომ ცოცხალი რწმენა თუ არ იქნა, ადამიანი განსასწელს ვერ უძლებს. Და განსასწელი აუცილებლად გვიბიძგებს იქითკენ, რომ რწმენა გავაცოცხლოთ და უარი ვთქვათ იმ რელიგიური ცხოვრების სტერეოტიპებზე, რომელიც არაფერს არ აძლევს ადამიანს სინამდვილეში. აქედან გამომდინარე, ადამიანის წასვლა, ეს პავლე მოციქული რას ამბობს, სიკვდილს რას უწოდებს? ჩვენი ყველაზე დიდი და უკანასკნელი მტერი. ასე უწოდებს პავლე მოციქულს და ქრისტე რატო აღდგა მკვდრეთით? რატო სხვანაირად არ მოხდა ჩვენ? იმიტომ რომ სიკვდილზე გამარჯვება გვითხრა, რომ დამარცხებულია სიკვდილი, ოღონ გამომყევით. ამიტომ ამბობთ, რომ ეს უნდა გადაიქცეს თითოეული ჩვენთაგანის გამოცდილებად და ეს არის სწორედ წეშმარიტი მართლმადებლური სარწმუნოება. და როცა საშნელი განსასწრელი აქვს ადამიანს, მიზან მიმართულად მიდის აქეთკენ, მიდის მანამ სანამ ეს რწმენა არ გახდება მის გამ არ იქცევა მის გამოცდილება. ეს იმას კი ანიშნავს, რომ ეს ტკივილი გაქრება, მაგრამ უკვე ესეთი კითხვები აღარ ჩნდება, მან უკვე იცის, არა ისე იცის, აი შენ როგორ თქვი, მე ვიცი მარადისობა, არა, ეგ არ არის საკმა, მარადისობა რო არსებობს ბუდისტმაც იცის. ცოცხალ ქრისტესთან ურთიერთობის გამოცდილება, ქრისტე ამბობს, წმინდა მამები ერთად მამასთან ვკითხულობ, რომ ყოველთვის იმასაც კი ხდებოდა, მამა ღმერთი ეხებოდა მის გულს, ძეღმერთი თუ სულიწმინდა ღმერთი. გესმით რა გამოცდილებებზეა საუბარი? ეს სარილის სიტყვები არ არის, უფალი ამბობს, რომ მამა და მე მოვალთ და სულიწმინდაც მოვა, მამას ვებედრები და სამივე დამკვიდრდები თქვენთან. ანუ აქ ლაპარაკი აი ამ ცოცხალ არა აბსტრაქტულ მარადისობაზე, რომელიც მუდამ ავლენს ჩვენ ცხოვრებაში რაღაცა, არამედ ცოცხალ ურთიერთობაზე ღმერთთან. ამაში ამ საოცარ კადნიერებაზეა საუბარი.
Da, მართლმადიდებლობა ამის საშუალებას იძლევა, ოღონ ეს არის გზა ძალიან რთული, იმიტომ რომ ქრისტეს უნდა დავემსგავსოთ, ეს ადვილი არ არის. ეს არის გზა. Da, სანამ ამ გზაზე დავდგები და ამიმართულებით წავალთ, ხო, მაშინ აი ეს უამრავი კითხვა, რატომ მერე ტკივილი როგორ არ იქნება ისევ, მაგრამ კითხვა რატომ აღარ იქნება? Და ტკივილი იქნება. Არა, რატომ აღარ იქნება? Როგორ ვიცხოვროთ, მაგასაც გეტყვით. ეხლა აი კითხვა ქონდა, ერთი კითხვა, მეორე კითხვა და მე მაგაზეც ვთქვათ. თუმცა ეს მე ბევრჯერ მისაუბრია, მე ამაზე თქვენ რაღაც კითხვა ქონდა. Мама, ჩემი შვილი სამიზნის უკან სადაც მაკი სადაც მოქმედებს იქ სიმშვიდე არ არის და სადაც სიმშვიდეა იქ მადლია და მე ესე ვხსნი ამას და თქვენ გამრე გავიგე და ძალიან ბევრ ადამიანს მე მახსოვს შემთხვევა ჩემ ნათესავს შვილი 11 წლის მის თვალწინ ქმარის სახლში იყო თვითონაც უფროსი დაც და თვალწინ აუფეთქდათ გასქურა ნავთქურა და თვალწინ დაეწყო ბავშვი მოეკიდა ვეროფერი ვერ უშველეს სულ მეგონა რომ ჭკუიდან გადასწრებოდა რწმენაც არ ქონდა ამ ადამიანს ამ გოგოს. Და მე რომ გავიდა გარკვეული დრო ხა მას მოძღვარი ყავს რაღაცა მეთხრე ვესაუბრე წლების იქის და იგივე მითხრა რომ ეს საოცარი სიმშვიდე რომელიც მას ქონდა და ანუ ჩვენ ყველას რომ გვეგონა რომ ჭკუიდან გადაცდებოდა ამას თურმე სინაგანი სიმშვიდე ქონდა. Მე მახსოვს ერთი დედის საუბარი რომ რომელსაც შვილი ხელში ჩააკვდა მის ხელში დალია სული და არათუ სიმშვიდე ქონდა ესეთ სიხარული ქონდა რომ რცხვენოდა მალავდა ხალხისაგან ვერაფერს ვერ უშვებოდა ამ სიხარულს მე ესე ვფიქრობ რომ ეს არის
ხთვის როგორი მუგეში იცი რომ ღმერთი მოდის და გეუბნება რომ მე შენთან ვარ. Ჯერ ერთი რომ წმენაში გამკიცდე და მეორე რაც ხდება ჩემი განგების გარეშე არაფერი ხდება. ამიტომ ნუ ნერვიულობ, შვიდათ იყავ. Მე ვიცი რასაც ვაკეთებ. Და აქედან გამომდინარე ჩვენი წმენა უნდა გამკიცდეს. Ვინ რატოთ ქრისტიანული წმენა როცა ცოცხლდება პირველ ნაყოფად ისიღებს ნდობას, ნდობას, ვენდობით ღმერთს. Და ეს ნდობა კიდევ უფრო ამშვიდებს მერე ჩვენ ცხოვრებას და უფრო რწმენაში განგვამტკიცებს. აი ეს არის და რაც შეეხება რა გავაკეთოთ მას კითხეს და კიდევ მე ავტორიტეტია ღმერთი აი მაგალითად სილვანათოლოს ქრისტე გამოეცხადა უშუალოდ. Და ეს ეგერც გამოცხადების არსებობს სხვა გამოცხადების ტიპი, როდესაც საღვთო ენერგიას ხედავ თვალით, იმიტომ რომ ეს თვალი იმ მომენტში გაღმრთობილია. Და თვალს არ შეუძლია დაინახოს მიღმიერი სამყარო, მაგრამ ღმერთი არ შეუძლია დაინახოს, მაგრამ როცა სწორი ცხოვრებით რაღაცა ხდება, ანუ მარტო სული ხო არ გადადის, მარადისობაში ხორცის ხო გადადის, ამის წინა რეპეტიციასავით შეიძლება ასე ითქვას, როცა ადამიანი ესე იგი აი სხეულითაც იწმინდება და გახთობისკენ მიდის და სხეულთქმელ ენერგიებს, ანუ ღვთის მადლს ხედავდა და ესეთი ადამიანი როგორი სანდოა ხო და მაგორი ლოცვითი აი როგორი ლოცვა ქონა, აი რომ შევიდოდა თავის კელიაში და რომ დაემხობოდა ღვთის წინაშე და ესე იგი, ну, თავს არ აწევდა რა. აი როგორ ფსალმუნებში რო არის, რომ არც თვალზე ძილი და რული მეკარება და არც სარცელზე ავარდა და სანამ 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 არ ვიპოვი უფალო სადაც ხარ, სანამ შენ ადგილს არ ვიპოვი, ხო აი. Და ის ამბობს ესეთ რამეს, რომ ერთ რჩევას აძლევს, რომ დაჯექი, დაჯექი, ჩაღმავდი, დაიწყე გულში იესოს ლოცვა და რაღაც ყველაფერი ყველაფერს ღმერთი გასწავლის. Და კონკრეტულად თუ საჩვენ საუბრობთ იესოს ლოცვაზე, მე ძალიან მწვენია ღვთის წინაშე ვამბობ, როცა ამ თემაზე ვსაუბრობ, იმიტომ რომ არაფერი არ ვიცი და ვცდილობ თქვენთან ერთად ვისწავლო. მაგრამ გარეგნულად რაც უნდა ვაკეთოთ, ეს არის ესე. ჩვენ ქრისტეს მოწაფეები ვართ, უფალმა გვითხრა რომ გულში გვეძებეთ. გულში ნიშნავს ანატომიური გულის ზედა ნაწილს დაახლოებით. ეს არის 2000 სლოვანი გამოცდილება ეკლესიის აღონ ზუსტი წერტილი. არავინ არ იცის აქ თავად ღმერთი შეეხება შენს გულს და თავად ღმერთი გაგზნობინებს სად არის. გარეგანი სამყარო მაქსიმალურად უნდა გამოფთიშოთ. ეს არის სინათლე, ეს არის კომფორტი, ეს არის აზრები. აზრები გამოვთიშოთ იესოს ხუთსიტყვიანი ლოცვით, უფალო იესო ქრისტე, შემიწყალე მე. Და არ მივცეთ ჩვენს ინტელექტს სხვა აზრის შემოვიდეს, ეს ადვილი არ არის, ძალიან რთულია. დავიждდეთ სრულ სიბნელეში. ხო, ეს 1 და 2 წუთი ადვილია, მაგრამ როცა ეს გახანგრძლივდება და საათები გაგრძელდება. იოსების სიხასტი 8 საათი ლოცულობდა სრულ სიბნელეში. სრულ სიბნელეში. ეს არის მისი სკოლა, ესეთ. Და ესე იგი, როცა საათები გაგრძელდება სრული სიბნელე, არაკომფორტული მდგომარეობა სხეულისა, ზიხარ დაბალ სკამზე, 20-დან 23 სანტიმეტრამდეა სკამი. თავი მოხრილი გაქვს. ეს კიდე წმინდა გრიგოლ პალამა ამბობდა, რომ ეცადეთ, რომ საკუთარი სხეულიდან არ გახვიდეთ და მოხრილი მდგომარეობა განაპირობებს იმას, რომ ფსიქოლოგიურად უფრო მზათახარო შენ შიგნით იყო, შენს არსებაში იყო და ყურადღება იყოს ანატომიური გულის ზედა ნაწილში. ანუ ნახეთ რა ხდება. ინტელექტში მხოლოდ ხუთი სიტყვა, გარეგანი გამახზიანებლები, თვით სინათლეს კი შენთვის არ არსებობს. რაც შეიძლება პატარა ხარ და შენი არსება ცდილობ შენი არსება იყოს ერთ წერტილში გულის ზედა ნაწილში. და იქიდან არ გამოხვიდე და ეს განგრძობილი მრავალი საათის განმავლობაში. გარეგნულად თუ ესე იგი შენს ინტელექტს დააკვირდები,
შენს gare გამაღზიანებლებს უკვე მკვდარი ხარ. Anu, ხორცელად, ხორცელი სიკვდილი რა, როცა ადამიანი gare სამყაროს ეთიშება, ხო? ხორცელი სიკვდილი ამას ნიშნავს. Gare სამყაროს მაქსიმალურად ეთიშები და ცდილობ რომ იცხოვრო შიდა ცხოვრებით. Მე რო ჩადიხარ შიდა ცხოვრებაში, ვერაფერს ვერ ნახულობ. Უფალი კი გეუბნება რომ იქ მიპოვე, მაგრამ ვერაფერს ვერ ნახულობ. Არის სიბნელე, არის ვნებების ქაოსი. Anu, gaurbis sheni guli Khristes, ragatsebie natreba. Anu, jojoxets nakhulob. Anu, garet, gare samqaro moaqdina shentvis, shida samqaroshi jojoxets khedav. Da ai am dgomareobidan iqeb uflis am dgomarebashi es dgomareoba tavisrat arafes ar moktsems. Es mazukhizmi ikneba. Magram shen am dgomareobashi imito shedixar რომ და მანამდე ინტელექტუალურად გაიაზრებ რომ ცხოვრება წარმავალია, ყოველწამს წავალთ ამ ქვეყნიდან, ეს ყველაფერი რაც მოგწონს, ყველაფერი ქრება, არაფერი აღარ იქნება ჩვენთვის და შეიძლება გაიხსენო შენი ცოდვები, რომელიც ღვთის წინაშე დამნაშავედ გამყოფებს და აი მერე უკვე იწყება მცდელობა რომ ქრისტე ვეძებოთ და ვეუბნებით უფალო იესო ქრისტე შემიწყალე მე და აი ამ შეწყალებაში დევს რა აი როგორც მეზვერის მდგომარეობა ხო მეზვერე რო შევიდა და ან ბრმის მდგომარეობა იესო დავით ძელ დავითისო ხო აი ეს იესოს ლოცვის პროტოტიპებია ხო ის ის ითხოვს რომ თვალები აეხილოს ანუ ჩვენ ვითხოვთ რომ ღმერთი დავინახოთ მეზვერე ითხოვს შენდობას ანუ ყველგან ეს შემიწყალია შემიწყალე რომ დავინახო მარადილის სიცოცხლე შემიწყალე რომ დაგინახო შემიწყალე რომ აპატიო გესმის ეს ყველაფერი დევს აი ჩვენ ამ ლოცვაში ხოლო უფალო იესო ქრისტე ში ყოვლადწმინდა სამება. იმიტომ რომ თვითონ ქრისტე გვასწავლის რომ შენ როგ ჯერა რომ იესო ქრისტე ღმერთია, ეს მამა დაგეხმარა ამაში და შენ რომ მას ერთგულებ და შენს უფლად ხადი, ამაში სულიწმინდა გეხმარება. ამიტომ უფალო იესო ქრისტე არის მამისა და ძისა და სულიწმინდის აღიარება და შენ მცდელობა რომ ქრისტესთან იყო. აი ეს და თან ახლა ამას თან მიმდევრულად ვწავლობთ. Ჩვენ ვცდილობთ რომ ეს დრო თქვა დავიწყოთ 15 წუთით და ნელ-ნელა გავახანგძლივოთ და აი ეს არის ის რითაც ჩვენ ვიწყებთ ქრისტეს ძიებას კონკრეტულ ნაბიჯს ვდგავთ დანარჩენი უფალმა იცის. Ამას ეხმარება მარხვა იმიტომ რომ თუ ადამიანი საკუთარ სიამოვნებას ვერ მოერევა ხორცელ სიამოვნებას არ ალაგმავს ხო და სიამეთ მოყარეობა მისთვის მეორე ხარისხოვანი მაინც არ გახდება ხო ის გამორიცხულია რომ ღმერთთან ერთობა სანამ ცხოველად ხდები გამორიცხულია ანუ შენში ცხოველს უნდა ებძოდე ეს პირველი მეორე ღამის გატეხვა იმიტომ რომ როგორ გითხრათ ეს არის თავგანწირვა მოწამეობა ეს არის მოწამეობა ჩვეულებრივი იმიტომ რომ ჩვენ პრინციპში დღე არ გვეკუთვნის დღეს უ რაღაც ამ სამყაროს ვეკუთვნით და ერთადერთი ჩვენ გვაქვს ღამე რომელიც მართლა ჩვენია ძილი ჩვენია ძილს მონასაც არ ართმევენ მეთქი ვამბობ და ესე იგი ეს ეკუთვნის ადამიანს და აი რაც მეკუთვნის იმას გწირავ შენ უფალო და თან ღამე არის ეს სიბნელე და ეს ყველაფერი და ადამიანი იწખებს აი ამგვარად ღმერთის ძიებას და მერე რა ადამიანი კითხავს მერე ეძებეთ და ნახავ ეს არის შემოქმედებითი პროცესი რომელსაც უკან დახევა არ უყვარს ამიტომ თუ ხან დაიწყებ ხან დაამთავრებ ხან დაიწყებ ამას შედეგი არ აქვს თუ გადაწყვეტ წახვიდე ბოლომდე უნდა წახვიდე ბოლომდე და დადგება დრო ჩვენ ცხოვრება როგორია ჩვენ ცხოვრება არის ესეთი რომ ესე იგი ჩვენ ცხოვრობთ დღე და ჩვენი არსებობის ვექტორი ესეთია ჩვენ ცხოვრობთ დღე და ღამე გვჭირდება რომ ფიზიოლოგიური ძალები აღვედგინოთ და თუ ჩვენ შეერაღებაში ამ ისიხასტურ ღვთის მაძიებლობას რაც ნამდვილი ქრისტიანობაა პაისი ათონელი ამბობს აი პაისი მართლმადებული ეკლესიის აღორძინების გასაღების სწორედ ისიხასტში მდგომარეობს ჩვენ თუ ამას ავიღებთ შეერაღებაში მაშინ ახლა ნელ-ნელა რა მოხდება იცი რომ ჩვენი არსებობის ვექტორი დღიდან გადაინაცვლებს ღამე ამას ხაზგასმით გვასწავლის იოსები სიხასტე. ღამე გადაინაცვლებს. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ მე დღე კი ვაკეთებ ჩემს საქმეებს, მაგრამ თავარი ჩემი საკეთებელი და თავარი ჩემი სიცოცხლე გადავა ღამე. ეხლა გარეგნულად ეს რაში გარეგნულად რა ცვლილებებს გამოიწვევს? არაფერს. კაციშვილი ვერ შეგატყობთ თქვენ ცხოვრებაში, რომ გადაინაცვლა თქვენი არსებობის ვექტორმა. დღე ისევ საქმიანობ, ისევ მუშაობ, შრომობ. ყველაფერს ჩვეულებრივად აკეთებ. ოღონ
ogon disciplinuri თვალსაზრისით პატარაცვლება მოხდება რომ შენეცდები რომ ცოტა ადრე დაიძინო თუ ამის შესაძლებლობა არსებობს ანუ ნაკლებად დაკარგო დრო თქვათ ტელევიზორთან დასვენებისათვის უაზრო საუბრებისათვის თუ ამის შესაძლებლობა არსებობს თუ ამის შესაძლებლობა არ არსებობს მიუხედავად ამისა მაინც როცა იძინებ და პრაქტიკულ გამოცდილებას აჩვენებს რომ როგორც კი ვიძინებ თქვათ არის 12 საათი 1 2 1 2 3 მაგუზარას ვაყენებ 3-ზე. თქვათ ვიძინებ პირველ საათზე. 2 3 4. მაგუზარას ვაყენებ 4-ზე. თუ დავიძინე 10 საათზე. 11 12 პირველი. მაგუზარას ვაყენებ პირველზე. ვიღვიძებ. როცა დარეკავს, ვაკეთებ იმას, რასაც გითხარით, ვჯდები სიბნელეში, ვაყენებ ასევე ისევ ტაიმერს, ან მაგვიძარას, ან 15 წუთი პირველად და მერე ნელა ვზდი და ვიწყებ. დარეკავს 15 წუთი გავა, მერე 9:30 საათი, მერე 1 საათი, მერე 9:30, მერე 2, 8 საათი მოცულობდა. რისი საშუალება? ამას ჭირდება ორი რამ. პირველი, შტანგას 200 კილო რო უნაწიო, პირდაპირ 200 ხარ ეჯახები, იწყებ 50 კილო სიტყვაზე, ხო, ანუ 20 კილო. Anu, შენი ფიზიოლოგიაც, შენი ფსიქიკაც, შენი სულიერი მდგომარეობაც, ვერავითარ შემთხვევაში, 8 საათი რომ დაგსვა, ხო, ღამე, სიბნელეში, შეიძლება ფსიქიურად გაგიჯდე, ვერ გაუძლებ. Მე რეშმაკიც იბძვის ამდოს, ესე კი არ არის მარტივად, ხო? ნელ-ნელა ზდი, ხდება საოცრება. ესე იგი, 3 საათი დაიძინე თავში, მე 3 საათი გძინავს, მე იწყებ ლოცვას და რომ ორჩები ლოცვას კიდე ისონებ და გძინავს. Bolos, თქვა ძალიან თუ საათები თილოცე და ღამე გავიდა ლოცვაში, ბოლოს შეიძლება საათნახევარი 2 საათი გეძინოს. 3 საათი თავში, 2 საათი ბოლოში, სულ 5 საათი გამოვიდეს. 5 საათი, 4 საათი. დილას იღვიძებ ყოფნის. Და მთელი დღე ენერგიაზე ხარ. ოღონ კიდევ ვიმეორებ ნელ-ნელა იზრდება ეს. Თუ ეს ყოველ ღამე ხდება, ოღონ ეს შიგა რაოდენობა ლოცვისა იმის მიხედვით არის თუ რა ცხოვრების წესი გაქვს, რა რითმი გაქვს, ფიზიკური ძალები როგორი, ყველაფრის გათვალისწინება ხდება. Შენ ყოველ დღე ეძებ ღმერთს, ეს უცნაურ რაღაცას განაპირობებს. Მე ყოველ დღე ეს ვექტორი წანაცვლებულია. ღამე შენ ღამე რობოდის გიხარია უკვე რომ საღამო ისე რომ ამ ღამესაც ქრისტე უნდა მოძებნო. Და შენ ყოველ დღე მზად ხარ ქრისტესთან შესახვედრად. Ეს ნიშნავს რომ შენ ყოველ დღე მზად ხარ ზიარებისათვის. Ესეთი ადამიანი ყოველ დღე შეიძლება მოვიდეს და დილა მისი დილა დაიწყოს ზიარებით. შეიძლება მეც ვიცი რომ ერთ ადამიანისათვის რთულია, მაგრამ მე ვამბობ თეორიულად საუბრო. Da, შენ წარმოგიდგენი და საოცრება ზიარებასთან დაკავშირებით რა ხდება. ზიარების გემოს ცოტა უხეშად ამბობ, მე რეიგებ რა არის ზიარება. იმიტომ რომ შენი ცხოვრების წესი რო ის არის, სულ ღმერთს ეძებ და ამას აკეთებ რეალურად, ისე კი არა რომ აი ესე და არა მდგები ღამე თავგანწირულად. როგორ ჯარისკაცი რეკავს, ხანდახან არის მომაკვდინებელი წამოდგომა. აი მთელი შენი ძალები პარალიზებულია და ამდო შენ თავ შეუძახებ. Ოცა განსასწრელი გაქვს. აი მაგალითად შვილიცა რამაძინებს ჩემი შვილისათვის და როგორც აი 9 ძმა ხერხეულიცის დედა ისე წამოხდები. Მე ეს გადადის საოცრად ქრისტეს სიყვარულში და მე როგორ ხდება ქრისტესათვის რამაძინებს წამოხდები. ეს მეომრული განწყობა. Მოდის ესე უკან დახევარო არ აქვს. თქვენ აჰა თქვენ ქრისტეს მხედარნი ხართ, როცა ინათლებით ხო ესეა, ჩვენ ხო ვიცით ქრისტეს მხედრებად ვიწოდებით. Და უკვე თქვენი მთელი ქრისტიანობა, რასაც კითხულობთ კატეხიზმოში, ლოცვებში, ყველაფერში, წმინდა მწერილებს, ყველაფერი ეს თეორია რომ იყო, ეს თეორია იწყებს უკვე პრაქტიკულ საქმიანობას. თქვენ ხართ ადამიანები, რომლებიც ყოველ ღამეს მიზნად მიმართულად ქრისტესთან ერთობას ეძებდნენ. არ დაგიდე, ეს ადამიანი, ესე იგი, არ უთმობს, ცოდვილიც არის, ნაგავიც არის, ვნებებით ახსოვს, არმაციც არის, ესეც არ უღირსი. Ყველაფერი ვარ, მაგრამ აინც უფალო შენ გეძებ. შენ გეძებ. შედეგად რა მოყვება? შედეგს ნახავთ. შედეგს ნახავთ. ანუ მთელი რიგი ის კითხვები, რომელზეც პასუხი არ არის, ამ კითხვებზე თქვენ პასუხები გაგეცემათ, ოღონ ეს პასუხები გაეცემა შიგნით. მისი ვერბალიზაცია მაინც არ მოხდება. სხვას მაინც ვერაფერს ვერ აუხსნი. Მაგრამ აქ გული სხვანაირად გათბება. თქვენ ბევრ ადამიანს, თქვენ ბევრ, აი რაც მე მითხარი, რაც მე ვიცი, ხო, ბევრს გული გამთბარი გაქვთ. Მაგრამ ეს ღმერთის დახმარებაა თქვენზე.
Magram mere, ai amis mere. Amas taimat eba tkveni mizanstrafu, ai uzheb shvils, rom gons moego, rotsa khorebis mtskhem sad dadga da khori sachmalia natrebo da gons rom moego, gaxsot mama chemis sakhshi ramdeni esari da imas uke mamisgan guli gamtmaria. Ho, ho, storia, mami si zgaxen da bevri rame. Magram es sakmari si khuari kho, is mere tsavida. Vizan mi martulat. Ai როგორც კი წავიდა, ეს მისი მდგომარეობა უბრალოდ გულის გათბობა კი აღარ იყო. ჩაიხუტა, შეიყვანა და იმ პატივში აღადგინა, ბეჭედი გაუკეთა, ხამლი ჩააცვა, ხალათი ჩააცვა და ზვარაკი ჭამ. ეს ხო რა, ეს რას ნიშნავს? ესე იგი ბედნიერების გემო განაცდევინა უკვე. ეს არის ქრისტიანობა. Tu am să argă vaketept. Nu vaketept, imi să sas vaketept, ra, raga წესებს ვასრულებთ. Vart religiuri ადამიანები, nu, ai esari, da, da, vari ese, da, mertma colas gușoldos, da, am avut o scenă, kider ti raga caro, zokșem tchovași, zokșem tchovași, rați mă vici, zokșem tchovași, iset ei șvili ața suli, romalis aket gehmare bat, e mitoro tchovenze pe rați minda, zokșem tchovași, iset ei șvili ața suli, romalis aket dahmare bat cindeba. Ერთ შემთხვევაში, პირველ შემთხვევაში, დაეწიე შვილს და გესმის არ შეიძლება რომ მასთან ყოფნა თუ გინდა დაეწიე, მეტად გაიზარდე და ზოგ შემთხვევაში დაეხმარე და ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც ქრისტესთან უნდა ვიყოთ. Რა შეიძლება ჩვენ ცოცხალ შვილებს? Ცოცხალი შვილები ძალიან ხშირ შემთხვევაში არანაკლები სერიოზული პრობლემაა. Ხოს არიან დედები შვილები ნარკომანები ყავთ, არიან დედები შვილები უღმერთოები ყავთ. Ნუ რა ვიცი, მოთამაშეები ყავთ, რა არ გარყვნილებაში ცხოვრ, რა უბედურება აღარ უღმერთობაში არიან უბრალოდ. ღმერთის სახელის გაგონ ნაკლები პრობლემაა ეს. Ეს შეიძლება შემთხვევაში უარესი პრობლემაა, იმიტომ რომ ხედავ ადამიანი ცოცხალია, მაგრამ მკვდარია რა. Და ესე შეიძლება იცხოვროს 100 წელი და უღმერთოდ წავიდეს, ხო? Ეს ხო კატასტროფაა და სიტყვას ვერ ეუნები, იმიტომ რომ აიცა კაცო. Rato, იმიტომ რომ მის თავისუფლებას არჩევანი არ გაუკეთებია, ღმერთი არ უნდა. Ისევ ეს ყველაზე ეს მეთოდი, სხვა მეთოდი არ არსებობს. Მოდი ახლა და ამაო ჩემი შვილი ესე. Შენ როგორ ცხოვრობ? Სხვა გამოსავალი არა გაქვს. Შენ უნდა გახდე ანთებული სანთელი, შენ უნდა ცეცხლს ატარებდე. Შენ სახში, შენი სახით. Უნდა ქრისტეს დადაძმა უნდა იყოს. Ღმერთის შვილი უნდა იყოს. Სხვა გამოსავალი არ არის, ანუ და მე საკუთარი ცხონებაც ხო, საკუთარი ჩვენს მოუკვდებით და ჩვენ ბევრი ვიცით, ძალიან ბევრი ვიცით. ყოველი აი დღეს ვისაუბრეთ ხო? Მეც უფრო მეტი ვიცი ახლა ამ საუბარში და თქვენც უფრო მეტი იცით. Ჩვენ რომ საუბრობთ, ღმერთი ხო გვეხმარება? Ახლა მეტი პასუხისგებლობა გვაქვს. Მე კიდევ უფრო მეტი პასუხისგებლობა გვაქვს. ამიტომ საბრძოლველი გვაქვს. კონკრეტულად აი რა გავაკეთოთ თორო თქვით? Აი ეს უნდა გავაკეთოთ. ვისაც ერთი ყავდა ღმერთთან ხო? Ho, ისევ ეგ უნდა გავაკეთოთ. Ისევ ეგ. ან. Ვიყოთ მაშინ აბსოლუტურად გულწრფელნი და ვთქვათ, რომ მე ღმერთი არ ამწამს და არაფერს არ ვაკეთებ. Და თუ გწამს, მაშინ ეს უნდა აკეთო. Და თუ ამას არ აკეთებ, მაშინ არ აკეთებს. Ან გწამს, ან არ აკეთებს. გესმის? Ეხლა ქრისტე შემოვიდეს, აი მოდი ესე, ეს იფიქრეთ ხოლმე, აი ყველა თქვენი საქმეები გაქვთ ახლა, ახედა ხო წახვალთ ოჯახებში, ხო? ყველა თქვენი საქმეები გაქვთ. ოჯახებში უნდა წახვიდეთ, თქვენ საქმეს მიხედოთ. ხო? აი ხა უცებ რომ მოვიდეს აქ ქრისტე. Ანუ ის ვინც არის სამყაროს შემოქმედი, ანუ ის ვის ხელშიც არის თითოეული თქვენთაგანის საქმე. Ვის ხელშიც არის თქვენი წასული შვილები და ამ ქვეყანაზე მყოფი საყვარელი ადამიანები. Ყველაფერი მის ხელშია და მოვიდა. Თქვენ ახლა თქვენ საქმეებზე წახვიდოდით? შეწახვიდოდი ხუსთავ. Სად უნდა წახვიდი? Აქ არის ის ვის ხელშიც რუსთავ ქალაქია, ისიც აქ არის. Სად მიდიხარ? გესმის? Და ეხლა ეს ხაერიდან ხوار მომახე სიტყვები. ეს მართლაც ესია. Შენს გულში რო ქრისტე შემოვა, საღამედი ხარ და შემოუშვი და ხომიცი არის, შენ გულთან მდგევარ, გეუნება გიკაკუნებ და ერთადერთი გზა რო გავყარები, გაურღო ეს შენი დასემული ბუნების ეს სქელი შრე, უნდა მოაცილო იქიდან, მოაცილო ეს უბედურება, ეს კვდარისული გადაწიო როგორმე, ხო? Სხვა გზა არ არსებობს და გავაკეთოთ ეს.
Pentru că acar este, dar anu ce nu am ră, ce ni guli, dar ce ni gune bari gătar ar dator tuli, ho? Cu da gawa cât hotel, se sari sori, etă derti gza. Da, loc it chulup am, am sau sar adamiane, meotse sau cu ni sar adamiane biari an cât so. Es roho, es ho, mi-am meotse sau cu ni sar adamiane loc it chulup, tmindas me hotel, me exces, igragaza misti picire bachte banami, ge. Tmindag Georgi sau cu it chulup, Nicolas tmindag Nicolas sau cu it chulup, Grigol Hanstel sau cu it chulup, misti picire buliar, ai sotga chos, aga titcos mașis schaneri adamiane. Aha, ot chmotcian celepși garda itzul. Este gândi, auzile, dar asta se mete când geobune bine, la ho, practicul la treaba că tot rot cu it. Practicul la treaba că tot, ți-ai chitret. Mai a zis sa starța mi Iosifa mi si hastam, rusul atari. Cartul la tehla uitcăp targunas. Ar să văd inglisul atari, ar să văd verzunul atari, romelie na țițit. Ce mi-ți horeba Iosif mi si hastam, ți-ai chitret. Es bocțăm stimuls, rom tkven arat me githarit. Rom ovel gambe upas samu udget, es tkven tskhovrebashi ganakhortsielo da tkveni arsebobis vektorma gadainatslos dgidan gameze. Tu amis mere mokhvalt chemtandan kitkhavt rom mama ra gavaketo praktikulat. Ari tskhvia dges tornike. Ari tskhvia? Petru, tot chmeci razavi sau gurat? Da, obrundit, tot chmeci ganmatepips. Schlag zara, esar e tadertic za. Amit gans, es, isihasturi, losuiti practica, arax arcel sarc munovebas, arax catolicism. Catolicism iama sa e brzota, su. Arax protestantul stavit schalat schadi. Arabi sara arax. Catolicism. Teli arsebit dauzco brzola am isihastur metods. Ta Grigol Palamas periodi, stilob darom, patriarchiski, ta imperatoritski bizantis, da patriarchis tavis hareze gadaibires. Magra mere, saeklesio krebam, gain marjoada, da am kitsaro, es isihastur metodi aris tsori, da tsori. Ase unda vedzebot khmerti. Ameto tkven tu martma praktikul aspektchi. Chven sa da katolikebs shoris kholotes gangvas kholobs, praktikul aspektchi. Dar dacă ar ține echipa care are dogmatorii gânsoare, mara, își dogmate bine, amasi realizează, tot ce sulierți scoare bășida. Tu amast pe energia câte ept, tu ai nominalul atât așteptare bolă bimartmane de bolori sarți, nu e bise amagrab, scoare bise cesi, dar gânsoare de vid catolic e bise. Când tu Radkunda, ce adamienebi, maradisobași, arian, rari, aici, es camom din areops, creștinul este aulebit, rari creștinuba, creștinuba este aris, creștinuba am cutrit razgoas saulis, creștinuba goas saulis, creștin movida, miro adamienul buneba, am adamienul buneba, buneba, ce o leni gagoertia, da? Da, eclesia, esaris, eclesia se ce înțelege vitara individualurat, egoisturat, aramet ertat. Ertat. Da, amitom, es ertat copnis, repetiția, smudie se ucat, ak gaudivart, pentru a cartmenit în acui hoardes, da, maradisoba și roța, eclesia. Brzolitim dgomareobit, an gadadis mozeimim dgomareobas, oca vtskhondebit, ez ertobak ide upro gamtkitsebul ikneba, ra tkma unda. Chven ertobit vikhnebit maradisobashi.
Da, ce nu bednierebe sapuzul, iar ori ce nu bednierebe ori quartz bergzet gaz. Esari ertoba gmertan, ertoba ertmanetan. Aba, aba ranaira. E pericit, tu ești gândul bara, academia asta, tu adamiani, creștinul scorebaș, iar egoistul, da, individualistul, gândul bile bebitrom, ai mev, schonde, da, mev, lotsul, da, triti gândul de ba, creștinii beri, budisti ascete sagan. Am azi mi-o dam, cu era saubari, albat vi saubre. Imit gândul de ba, creștinii ascete, araris gulgrili, samcarosadmi, creștinii ascete, Araris uguznobeli samkarosadmi. Cristiani ascete tiris. Ovel ugmerto adamias da ovel gachurebulze. Ai silo anatonaris chorebashu kitkhulobt rogor tiris samkaros ovel adamias. Es aris cristianobis safuzvelta safuzveli, rom chven ertat qopnas vesrafit. Da mitumetes, rotsa is adamiani sakutari shvili. Kesmit Amitom ratkma unda, choan ertat viknebit. Mama, ai randomi adamiani sari, ro titkvis indenari sikpelis gza arsebobs. Da, ai gzas adamianis neba tsammartavs tu gtvis gadatsbekilebs. Rogor, rogor? Ai randomi sari. Ugaro, parallelot ro laparakot armesmis da. Vigatsa avadmqopobis gardaizvala chemi shvili zaladobit, vigats avariashe, vigats ai randomi gza arsebobs. Adamianis neba urevia, Adamianis neba urevia, imitor upali ambobs rom nu geșiniat imisi visat tkveni khortsis mokvdineba sheulia, esegi vigatsas unda meoris khortsis mokvdineba. Magram, upali cu am văzut, nu geșiniat. Este aici, ca vă desu, hutis gangebule bizgareși arar. Am șut hoa și hteba gada cu eta, hutis nebisa, da, adamianuri nebisa. Da, radgan, ak uritavi supleba, jaheba, ertmanec, am dat logicurat, es bolob de ganmarto, da, logicurat, ca să gebi gahadu, are și aici uzlebel, uritavi supleba. Ori tavi supleba, erdrovulat. Mi tu metes tu sa erti tavi supleba, așcarat borot tavi supleba, roca colel tarna guaxac meho. Absolutorat logicura ce au tau sebeli. Amitom, acasi giveșem trevarom, erti schuriv, adamiani, mukmedeps, rogorc tavi supali arseba, samkaroși, dar borot e basat sunda imaș chadis, magram, gmertis hovlis șemzleoba, creștinul lui Savle Besetia, gmertis hovlis șemzleoba, imașeț vlinde baro, aiam titkos da, muamravi adamiani, tavi supali arseba ta caos și, hoa caos și. Am caotor samkaros, asta se spune, asta sună masaketeps, am caotor samkaros, mizan mimartulat, mimțar martavs, erti mimartulebit, aseve caotorat, anume titoul adamians, ragaz mimartulebit, arbatavs, anuak, esi, ara hutis gangebacari, hutis nebacari, da, adamianis. Da, bolom de amis gageba, bolom de mai ce uzlebeli. Ce uzlebeli. Albat, rog, cavat, ce în cuecanaze, pe vremes gavigept. Pe urmă, mă sasna urigahte. Imitorul Titon Adamian este casul, hoela și întrevași. E clar, catastrofa robohta, tu prinavi, mași, tu rostov și robohta, ho, gahsot, albat cadre, bisnahet, nu ai sașine leba, ho, e cram de nime, e ticuti mainz, am de nimeni țami, am de nimeni ateulii țami, și s-a dat mie neba, s-a absolut organ stașic, nu era ahte boda. S-a lăsat de disi strafe, tu ți-e dai cu varna. S-a lăsat sumi de hobe, s-a lăsat din nou, i-a dat mie ne bijden, imati gansta, imati troisini, aș care ar trebui să avea, uțe cu etra ca uite dabla, tu ești prin ave. Hoda. Tai, s-a și neligansta, s-a lăsat din nou, ai arvici, da, e sam moment și magram. E țamebia, țamebia. Da, meti araperi, isini, logoscui tu n-avi șeho, mi-sas, i-uliz gastara, ha, mi s-a obrijat, ima da mene, tani, mi-sas avaria ganuctia, da, și am reușit da, disa, ti gogona, romlica, sa ulebriva, da, da, sa sașne la avaria și mă coda, bici, mi-ți zice, da, izgarda, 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 izgarda,
Aranerit kivili ar arsebos. Absoluturat aranerit kivili. Khadakhar artski axsot khome, axsot tsena periodi da mer garkovli droe ro saotqoposhian imashi ara. Araperi absoluturat ra. Araneri khsona ar ari da. Araperit kivili ar ari. Es iseti is ari da. Es erti magaliti moviqvane, anu eseti da arsebos mzivi avamqopobebit tsasuli adamiani, robelits ai ხო სიმსივნე აქვს და აი ხა ახალგაზრდა პიჩი გარდაიცვალა ჩვენი მრევლის ძმა და ნუ რა ვიცი რამდენი წელი იტანჯებოდა ეს ადამიანი საავადმყოფო რეანიმაცია საახლის საავადმყოფო რეანიმაცია საახლი ნუ აი აი ჯოჯოხეთი გაიარა ხო საავადმყოფობით გარდაიცვალა არა ძალადობით კიდე საკითხავია ხო აი ღმერთის განგების გარეშე არაფერი ხდება მაგრამ თუ ვიტყვით რომელი ჯობია ნუ რომელი ჯობია აბა რომელი ჯობია ჩვენ Ara, eg mo batono? Ro tsudia es da nu sulistvis ais tsudi. Da i ra ras nishnas, ratoma isa. Ara, tsmina mamebi, ara, ara, ara. Tsmina mamebi amboben amas konkretuli mizani aqs. Tsmina mamebi amboben moumzadebeli ro midis es tsudia, kargi aras. Tsudia. Magram ak kide kitkva chteba. Nu am avut copii, ce-o să dăm elipul MZD, am avut Samsung, am avut Echlabi, am avut Zvila Parake, nu Arbice, am avut Madamia Sarvic, nu din Magram, am avut Rois, Vermu MZD, Satana, tot. Anu Vermi Vida, Uplam de da, mi se odia chestia Europa, s-a dat așa, ule. Prime, tot, Murcmune, dar o cauză, tot, Murcmune, ro, harta, și nu-ți mai este, tot, ameta, alba, trebuie. Oleș, sunt hoași, mi-am zis că m-am indarob. Este si Advili Arari, am zis Gageba, Vindro Gurmu MZD, Salior Tulie. Magram, MZD, Belit Sudia, Magram, Adam Eli, Și el bai, am din imediat sami varde boda. Este tipul nostru, bai, am din imediat sami și moem zados. Pro im sami și im sami și, ho, ai upalo, ce mi de rat, da, ce mi de scăpat, as pot senti ani, nu ca dar ce n-ai. Să te scapi tu mi dis, da, he, da, am asta. Că smis, gmert, gmert taro mihuide, tro am asta, arci de ba. Tro, sami scopa, ai, nu sami o barare. Moțame o baris, și cum șuli, pormit, și si hastorim gomare oba. Ჩვენ მოწამები არა ვართ ამ ეტაპზე, ამ მომენტში ჩვენ არავინ არ გვტანჯავს ქრისტესათვის, თორე ჯვარცმულები, რა თქმა უნდა, ამ ქვეყანაზე ტკივილი არის და როგორ არა, მაგრამ აი მოწამე გულისხმობ ქრისტესათვისო გაწამებენ, ხო? Მაგრამ ჩვენ საკუთარ თავს განუწესებთ მოწამეობას, დროში გაწევილს, სანამ ცოცხლები ვართ, ჩვენ თავს არ მივცემთ ღამე განცხრომის საშუალებას, სიამოვნებებში ჩახჩობას და ესე იგი ვცდილობთ რომ ვეძებოთ ღმერთი ხშირად საკუთარი ჯანმრთელობის ფასადაც და ეს არის დროში გაწელილი მოწამეობა. Მაგრამ მოწამე იგივე წმინდა გიორგი ხო თქვა და ასე შემდეგი ჯვარცმული ავაზაკი არის შეკუმშულ დროში იგივე მდგომარეობა. შეკუმშულ დროში მთლიანად ქრისტეზე ორიენტირებული. Შენ ყოველდღიურად ცდილობ, ყოველ ღამე ცდილობ, რომ ქრისტეზე ორიენტირებული გახადო შენი ცხოვრება. Ოღონ ამას არა თეორიულად, არა ისე რომ ხაი ესე და გაც, არამედ აი დგები და ვარსკაცურად ბოლომდე იბრძვი. Ეს არის ერთი მხარე და ის ამიტომ ერთ წამში, ხო, იგივე 100.000 მოწამე, იქ ყველა ისეთი კი არისო რა, მაგრამ იმ მომენტში შეურაცხავი ხატი და ამით უფალი შეურაცხავი თქვენს არა. ამ გაწყობი ის იმ მომენტში მთელი არსებით კონცენტრირებულია ქრისტეს აგენდას ეწავდა. ასე რომ აი ვინ როგორ ემზადება კაცი შულმა არის ის. Ისაც თავარია და როს ადამიანი ვერ. ბატონო? ადამიანი ვერ. არა. შეკითხვა მოგცეთ სრულიად. კი. აი თავისუფლებას რა შეეხება. მე თვითონ მოგანიჭა ჩვენ თავისუფლება. როგორი დაგებით არის, როდესაც აი თუნდაც მოწრებში, მე მონა ვარ შენი, მე მონა ვარ შენი. სხვადასხვა გრიგოლ რობაკიძე მაშინ და ჩვენ პატრიარქს მისცემა, რომ დრო არ შეიცვალოს ეს ტექსტები მოწრების. Რას მიხედავს, თუ მე თავისუფალია, მონა ვარ. Grigol Robakidze, ce mi-a usaparat să-mi țeralie, da vici, e grați patriarh, sutra, da, absolutul și sulele, utra patriarh, Grigol Robakidze. Ეს არის აბსოლუტური სისულელე და თუდა თავხედობას, როცა შერო დიდი მწერალი ხარ, არა გაკუფლება რომ 2000 სლოვან გამოცდილების და ქრისტიანობისას ჭკუა ასწავლო. Საქმე იმაშია რომ ღმერთი გიწოდებს ძმას,
am ერთი გიწოდებს ქრისტე ამას გქობა ნახეთ ძმას გიწოდებს მეგობარს გიწოდებს პავლე მოციქული თანამემკვიდრეს გიწოდებს ქრისტესთან ერთად მამისა და მთელი ქრისტიანული სწავლებაა რომ ჩვენ მამის შვილები ვართ ოღონ არა შვილები როგორც ქმნილება ხვლიკივით კი არა არამედ როგორც ბუნებითი შვილი ანუ ქრისტეს ძმანდა მაგრამ ადამიანი როცა პირადად მიმართავს ღმერთს სიმდაბლიდან გამომდინარე საკუთარი ცოდვილობის აღქმიდან გამომდინარე და საკუთარი დანაშაულებიდან გამომდინარე რომ ქრისტეს ადამიანი ყოველ წამში ხალატობს აქედან გამომდინარე ამბობს მონავარო და ქრისტიანული სწავლება იცით როგორია ღმერთმა ჩვენ საკუთარ შვილად განგვიგულა და ჩვენ მონის მდგომარეობაში მონა ყველაფერს ასრულებს და ჩვენ მონის მდგომარეობაში მონობასაც კი ვერ ვინარჩუნებთ ქრისტესთან ურთიერთობაში იმდენად ღალატობთ ხოლმე მას და როცა ადამიანი ამბობს რომ ეგ ცუდი სიტყვა უფალთან ურთიერთობაში ეს ნიშნავს რომ მას არ დაუნახავს საკუთარ თავში ჯოჯოხეთი როგორც კი ამ ჯოჯოხეს დაინახავს საკუთარ თავში მიხვდები რომ მონა სადახარ მონა ყველაფერს ასრულებს მონას არ ახარ მონაზე უარესი ხარ წინა მამები უფრო მეც ამბობდნენ ყველა ქმნილებაზე უარესი ვარო ცხოველი თავის დანიშნულებას ასრულებს და მე ჩემ დანიშნულებას არ ვასრულებ ამაშია საქმე და ჩვენი თავისუფლება სწორედ ამაში რეალიზდება რომ მე ჩემ თავს ხედავ რომ ჯოჯოხეთში ვარ და ხშირად ესე იგი ცხოველი ცხოვრებით ცხოვრობ და ხშირად და ის სიამაყე რომელიც ადამიანს ხა ესე გოროსად ამყოფებს ეს დემონური მდგომარეობაა და მე მიუხედავად იმისა რომ აი ეს ბუნება მაქვს მე ვაკეთებ არჩევანს უფალო მე მიზან მიმართულა შენი ერთგული მინდა ვიყო და ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის რომ შენთვის მოუკვდე შენ გიერდგულო ბოლომდე და იწება ბრძოლა საკუთარ დაცემულ ბუნებასთან რაც შეეხება ჩვენი ადამიანური ღვთისაგან მოცემული ნიჭების მიხედვით ადამიანური ბუნების რეალიზებას ასე ჩვენ ღირსებას უწოდებთ როცა ჩვენ კარგი შეიძლება დედები ვიყოთ კარგი მამები, კარგი მეუღლები, კარგი შვილები, კარგი პროფესიონალები, კარგი მოქალაქეები ჩვენი სამშობლისა, სამშობლოსი ხო? უფალი ამაზე პირდაპირ გეუბნება, ჩემგან მადლობაც არ გეკუთვნით, იმიტომ რომ თქვენ ხო თქვენ მოვალეობას ასრულებთ. თქვა რომელიმე დიდ ქართველს თავის სამშობლო უყვარს. რა? რა არის ამაში განსაკუთრება? აბა არ მოუყვარდეს? განა შეიძლება რომ რომელიმე თქვენთაგან დღეს მოსულიყო და ეთქვა რომ მამაო ჩვენ ვართ ძალიან კარგი ადამიანები. რატო? იმიტომ რომ ჩვენი შვილები გვიყვარს. ხომ მე ხო ვიფიქრებდი რომ რაღაც ამათი საქმე ვერ არის კარგად. აბა შვილი არ მოგიყვარდეს? ანუ განა შეიძლება დედამ დაიკვეხნოს რომ შვილი უყვარს. განა შეიძლება ქართველმა დაიკვეხნოს რომ სამშობლო უყვარს. არ შეიძლება ეს ჩვენ თავმოწონება, იმით რომ სამშობლო მიყვარს, თავმოწონება იმით რომ კარგი мама ვარ, არ შეიძლება ეს ჩვენ ვალდებულებებია. და უფალი ამას გეუბნება, მადლობაც არ გეკუთვნით. ანუ შენ რომ კარგი დედა ხარ, კარგი мама ხარ, კარგი შვილი ხარ, კარგი მოქალაქე ხარ, ზნეობრივი ხარ, სამშობლო გიყვარს, მეზობელი გიყვარს, შენ ამით ვერ ცხონდები. ეს არ არის საკმარისი ცხონებისათვის. შეიძლება არ არის. ეს მიყვარს და მოყვარს, ყველა მიყვარს. ეგ არის ის სიკეთე რომელიც არ დაგეკარგება როგორც ქრისტე ამბობს მაგრამ არ არის მაცხოვნებელი იმიტომ რომ ეგეთი სიკეთე აქ ყველა რელიგიის წარმომადგენლებს და თვით ათეისტებსაც კი იმიტომ რომ ცხონება ეს არის ადამიანური აი ძაღლი რომელიც პატრონისათვის ძაღლი არის ერთგულების სიმბოლო ის თავის კბილებით იცავს პატრონს და შეიძლება მოკვდეს პატრონისათვის ეს არის მისი ბუნების თვისება ღმერთმა ესეთად შექმნა ეს ცხოველი აი დათვი მაგალითად ხო აი მაიმუნი შეიძლება ზაღზე ჭკვიანია მაგრამ მაიმუნს არ შეუძლია მოკვდეს პატრონისათვის და ზაღს შეუძლია ზაღსეს თვისება ღმერთმა მიანიჭა ეს ჩადომა ჩვენს ყველაზე მოსაყვანად ზაღლი შენზე ერთგული როგორ უნდა იყოს კაცო ხო აი ვირი მაგალ ვირი ცნობს თავის ბაგასო და პატრონსო და ადამიანი ვერ ცნობსო თავის შემოქმედს მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ეს ზაღლის დამსახურება ეს არ არის ზაღლის დამ ის როგორც ფუტკრის დამსახურება არ არის ის რომ თავს აკეთებს და ადამიანის დამსახურება არ არის სიკეთესოც აკეთებს ეს მისი ბუნების თვისება აბა მაცხონებელი რა არის ქრისტეს ნაწილი გახდე და ძეღმერთის პიროვნებაში შეხვიდე ქრისტეს შემოსილი გახდე და ცხონება არის არა ჯილდო ჩვენს მიერ გაკეთებული სიკეთისთვის არამედ ცხონება არის ღმერთთან პიროვნული ცოცხალი ურთიერთობა სამოთხე ჩვენთვის ეს არის მე მეოთხე რო ხარ ყოვლადწმინდა სამების წიაღში
იმიტომ რომ ჩვენ რომ კაცობრიობის ისტორიას გადავხედოთ, ჩვენ ვნახავთ განსაცვიფრებელ მაგალითებს ადამიანური სიკეთისა იმ ადამიანებისა, რომლებიც ქრისტიანები არ იყვნენ. Da, ეკლესია სწორედ ეს არის, რომ ეკლესია ეს არის ქრისტეს სხეულის გაგრძელება. ჩვენ ქრისტეს სხეულის გაგრძელება ვარ და ქრისტეს ადამიანური ბუნება, ანუ სხეული მოცულია ძეგმერთის პიროვნების მიერ. Და ეს ბუნება აღდგა ამაღლ დაზეცად და დაჯდა მარჯვენით ღვთისა და მამისა. Anu, colat mi-a să mă bici așa aici, anu, tavi să adămi anu rui bune bada, ce unde ba? Mă nebavs, mă nebavs, să dați mevar și înțichico. Ai e sarit schone ba. La ce heba adămi anu sicetes? Adămi anu sicete, are auțile beli piroba. Tu ușe în adămi anu sa zarga uha. Tu ușe în șenit schore bisezit, adămi anu zaraha. Ho, rogor schonde. Tumța, aris magali te biroța. Adămi anu zargau da adămi anu. Ის ავაზაკი ნაძირალა კლავდა აუპატიურებდა ძარცვავდა ყაჩაღობდა უამრავი ოჯახი გაუბედურა 60-ში პირველი შევიდა და თუ ჩვენ ცხონებას გავზომავთ ადამიანური სიკეთით მაშინ ქრისტეს გაუპროტესტებთ რატო შეიყვანე მაგის 60-ში მე მეც არ ვთუზე ადამიანის მკვლელი გამაუპატიურებელი ადამიანის როგორი სიგანდროზე ჩვენი ერთ-ერთი ვინც იყო ესეთი, თავებს აჭრიდა, დაინახა თავის ცოდვები და შეინანა. ღმერთი აპატიებს მას. Და როცა არიცი, აპატია, როცა არიცი, შენ ქრისტიანი არ ხარ. Იმიტომ რომ ის ვისაც თავი მოაჭრა, ის ცოცხალია ღმერთთან. გესმით? Მაშინ უყურე რა გამოდის? Აი, პავლე მოციქულს თავი მოკვეთეს. პავლე მოციქულს, სად არის პავლე მოციქული? Ვინც მოკვეთა იმ მოყარეს? Ara, mă Pavle Moțicului mă interesează. Pavle Moțicului s-a dat adres. Ubeduria tu bednieria. Hatomari bednieria, am scorebat și m-a zara persicat iar una haos, dar bolos tau iți mocătesc. Hatomari bednieria, Pavle Moțicului, că e chitrebit. Ეს თეორია შენთვის, როცა მეუბნები რომ ესე იგი ადამიანს რო თავი მოკვეთეს, ისეთი კატასტროფა მოხდა რომ იმის პატიება აღარ შეიძლება ვინც თავი მოკვეთა. Არ შეიძლება ამ მუსულმანი აღარ იყო გაქრისტიანდა მერე. ქრისტეს ჯვარცმელებიდან ერთ-ერთი ქრისტეს ჯვარცმელებიდან ერთ-ერთი იყო ლონგინოს ასისთავი და სახარებაშივე წერია რომ მას სინანული დაეწყო. Და სხვათა შორის შენ უნდა დაემსგავსო ქრისტეს, თუ გინდა რომ ქრისტიანი იყო და ქრისტე პატიებს ყველას გახსოვს მიუტევე მამაო რამე თუ არიცი არ ასაკეთებენ. Არა, ხო და მაგაშია საქმე, ჩვენი უბედურება სწორედ ის არის რომ თეორიული ქრისტიანობა ლოცვების ჩარაკრაკება და საკუთარი ინტერესების ძიება ეკლესიაში არ გაძლევს რწმენას. Ასაც ქრისტიანული რწმენა ქვია. ქრისტიანული რწმენა გაძლევა მაშინ, როცა შენ ქრისტეს ემსგავსები და ამისათვის კიდევ მივდივართ იქ. პავლე მოციქული ამბობს, ვისაც ქრისტეს სული არ აქვს, ის მისი, ანუ ქრისტესი არ არის. Შენ თუ ისე არ დაინახავ სამყაროს ისე როგორც ქრისტე ხედავ და შენ ქრისტიანი არ ხარ და ქრისტესი არ ხარ, ამაზე დაფიქრდი და თქვენ ლოცვას ჩალის ფასი ექნება, იგივე თქვენი შულებისათვის. თქვენ უნდა გმირები, ქრისტიანობა არის გმირობა სიყვარულის და ადამიანს ეს არა, ყველა სიყვარულის, ყველასი იმ ყველებისაც, ოღონ ამას ჭირდება, ამას ადამიანური რესურსით ვერ იზავ. შერასაც ამბობ, ამას გალაპარაკებს ადამიანური ბუნება, მაგრამ ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმ მდგომარეობით, რა მდგომარეობაშიც ქრისტე მაგვიყვანა. ქრისტე მაგვიყვანა ღვთის შვილობის მდგომარეობაში. და ვისაუბროთ ის როგორც ღმერთის შვილი ისაუბრებს. როგორც ქრისტე ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ბევრი რამე გვაქვს საკეთებელი, ძალიან ბევრი.
Dostoevski ambobs saotsar sitqebs 60 xes ai zmebi Karamazovebshia rogor akhasiateps 60 xes beurdnari dakhasiateba rogor akhasiateps itsi es aris didi sherigebis dghesastsauli rodesats deda tavisi shvilis mqvlels siqvarulit gadaekhveva didi Dostoevski ambobs amas domnas gaigo ra ari khristianoba gesmit es ari khristianoba es aris pasukhisgebloba didi rom roche ro eklesia shemodikhar da eziarebi shen igeb პასუხისგებლობას რომ დაემსგავსო მაცხოვარს და თუ ამას არაკეთებ და თუ ქრისტიანობაში შენსას ეძებ იუდა ხარ იუდა ქრისტესთან იყო და თავისას ეძებდა და როცა მისი სოფხედელობა და ქრისტესი ერთმანეთ შეეწინააღმდეგა მოიძულა ქრისტე და გაყიდა ამიტომ სტერეოტიპები მოიცილოთ დავიწყოთ ნამდვილი ქრისტიანული ცხოვრება პრაქტიკული ქრისტიანული ცხოვრება მთელი არსებით მთელი სიმძლავრით დავიწყოთ ყოველღამიერი ძიება ქრისტესი თუ გინათ რომ თეორეტიკოსებად არ დავრჩეთ დიდი შეცოდების პატიება ბიზანტიის უოდაჩი მე მადლობა მამა მე მადლობა აი გასაკი სერიოზული ხორჩეს გული ქრისტე აი ხო იგივე ეს რა მუჰამედი როგორ არის მოსული და ვინ არის ასეთივე ღმერთია Ara, momisvine. Muhamedi, musulmanebistvisats ar ari ghmertsi. Ara, iseni ambobi rosere tsinasarmetqveli. Khriste chventvis tsinasarmetqveli ar ari. Es ari samqaros shemokmedi, romelmats adamianuri buneba miigo, sheimosa. Kho da musulmanebisatvis Muhamedi aris tsinasarmetqveli. Mod. Magat ghmerti vinda. Allah. Allahi, mama ghmerti. Allah. Mama ghmerti. Mama ghmerti. Mama esi nu is ghmerti. Magram nakhe rogori nuansia? Ghmerti mama ratom aris. Samqaros shekmnandets mama is. Ghmerti ar itsuleba. Ghmerti rogorits aris aris. Ghmerti tu itsuleba, esegi ghmerti ar ari. Ghmerti sul mama, esegi sul zeqavs. Amitom ze maradiulia mamastan ertat. Tu ze maradiuli ar ari, mashin mama ar aris mama. Ღმერთი რომ არის мама, ნიშნავს რომ იგი მის გვერდზე სულ ძე არის. ამიტომ ძე მარადიულია. ამიტომ არის ძე მარადიული, რომელსაც ღმერთთან მამასთან საერთო ბუნება აქვს, 2000 წლის წინ ქალწულისაგან ადამიანური ბუნება შეიმოსა და დაგენახა, დამენახა, ცხოვრების წესი გვაჩვენა. გვითხრა, ასე ჩვენ ვერ ვიგებდით, არ გვესმის ღმერთის ხმა და ადამიანურ ენაზე გვითხრა. ეს ყველაფერი დაფიქსირდა წმინდა წერილში. ღვთაებრივი ძალმოსილებით ეს ყველაფერი შენახულია და ჩვენ რომ მას ვკითხულობთ, ჩვენ ქრისტეს უყურებთ, ქრისტეს ვხედავთ, ქრისტესი გვესმის და ვიგებთ რა არის ნება ღვთისა ჩვენთვის. მე მინდა რომ შენდობა გთხოვოთ. მე ვიცი თქვენი ტკივილი, ცოტათი და მე მოვედი რაღაცა რიხით და რაღაც ხრიხით გელაპარაკებით. მე ამისათვის შენდობას ვითხოვ. წესით მე უბრალოდ ერთი სიტყვა უნდა მეთქვა აქ რომ ღმერთი არის და დამენახებინა თქვენთვის ეს მაგრამ მე ეს არ შემიძლია ამიტომ ამისათვის შენდობას ვითხოვ მაგრამ რაც შემიძლია გულით ვეცადე ყოველ შემთხვევაში მე როგორც ვეძებ ღმერთს მოგითხარი ღამე უნდა გახდეს ჩვენთვის ცხოვრების ორიენტირი და რომელიც ჩემი არ არის მარტო ეს არის იმ დიდი მამების რომელთა სურათების უკან არის მე ის გზა გაჩვენეთ 200%-იანი ვიცი, აი ეს კი 100%-იანია, რომ ეს გზა არის სწორი. თქვენ თუ ამ გზაზე ივლით, თქვენ ღმერთს შეხვდებით. თუ თქვენ ამ გზაზე არ ივლით, თქვენი პირადი სულით ღმერთს ვერ შეხვდებით. ღმერთი კი მოდის თქვენთან. მაგრამ აი რასაც აქტიური ღმერთის მაძიებლობა ქვია, თქვენ ამას ვერ გააკეთებთ, თუ არ დაიწყებთ მის ძიებას მიზან მიმართულად და მე ჩემ თავს არა მაგ თქვენი იმედ ნაკლებად მე ჩემ თავს უსურებ და თქვენს გისურვებთ და უფალი შეგვეციოს რომ ჩვენს მაძიებლობა ჩვენი ცხოვრების საზრისად გავხადოთ ქრისტეს მაძიებლობა ამგვარ. მათი შეგვეციოს.